ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ილამშვიდობით ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. TV პირველის მაყურებლებს, მათ ვინც საქმიანი დილის დაწყება სოციალურ ქსელში, ეს იქნება Facebook-ი, MyVideo, live stream-ი, სხვადასხვა ქსელების მიხედვით. ან თუნდაც იგივე MyVideo-ს დახმარებით გადაწყვიტა რომ უკაცრავად უყუროს ჩვენს გადაცემას. სხვათა შორის ეს უკანასკნელი, ანუ MyVideo-ზე ვსაუბრობ, ის შეიძლება ფასიანი გახდეს. კომპანია მომხმარებლებისთვის განცხადება გაავრცელა. თქვენთვის საკმაოდ კარგად ცნობილი თემით მინიმუმ ჩვენგან, თუ სხვა საინფორმაციო საშუალებებს არ მიაქცევთ ყურადღებას. საუბარია განცხადებაში, რომ 10 წლიანი ტრადიცია უფასო მომსახურების შეცვლაზე კომპანია MyVideo-ჯიმ გადაწყვიტა რომ განემარტა მიზეზები თუ რატომ იცვლება ეს ყველაფერი შესაძლო ფასიანზე. მოკლედ, მრავალ გამოწვევასთან ერთად კომპანიას დაუდგა დრო, როდესაც დაემატა მოთხოვნა, რომელიც მათი განცხადებითვე არ გვევს მომხმარებლების უფლებას და ვციტირებ: "ვუყუროთ უფასო საეთერო არხებს იქ, სადაც გსურთ და იმ მოწყობილობით, რომელთაც გსურთ." საქმე ის გახლავთ, რომ ქართული სატელევიზიო სივრცის 6-მა წამყვანმა არხმა ტელეარხებზეა საუბარი, იმედი მაესტრო, GDS-ი, რუსთავი 2, კომედი და მარაო, რომელთა ყურებადობა აღემატება საერთო მაყურებელთა 70%-ს, შექმნა კარტელური გაერთიანება და წამოგვიყენა შემდეგი ულტიმატუმი MyVideo-ს საშუალებით ამ არხების ყურებისთვის ჩვენ დაგიწესოთ გარკვეული სააბონენტო გადასახადი, თუ არა და საერთოდ გავთიშოთ ეს არხები პორტალიდან. განცხადების ავტორები იმასაც განმარტავენ, რომ მსგავსი ტიპის კარტელური გაერთიანება ეწინააღმდეგება საქართველოს კანონს კონკურენციის შესახებ, ხოლო ულტიმატუმის ენით მოლაპარაკებების სამართვა კი ეწინააღმდეგება საქართველოს კანონს მაუწყებლობის შესახებ. მრავალი მიზეზის განმარტებით და მრავალ მიზეზთან ერთად MyVideo სასამართლო დავაში ერთვება ტელეარხებთან და მათი კარტელური გარიგების შედეგად შექმნილ სუბიექტთან. ეს დასაწყისია. დაანჩენზე კომპანია MyVideo-ჯი იძლევა პირობას, რომ მის მომხმარებლებს მუდმივად გაუკეთებს ინფორმირებას ამ და სხვა თემებზე. და რა ხდება ამასობაში სამოუწყებლო ბაზარზე? წლის პირველ 10 თვეში მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებულმა კომპანიებმა ჯამში 53,800,000 ლარზე მეტი შემოსავალი მიიღეს. წლიურად კომპანიის შემოსავლების საშუალოდ 6 მილიონით გაიზარდა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით შემოსავლების ყველაზე დიდი წილი სილქნეზე მოდის და მან წლის დასაწყისიდან 24,300,000 ლარი შეადგინა. კომპანიამ აქტიკომმა კი საანგარიშო პერიოდში 19,500,000 ლარის შემოსავალი მიიღო. წლის განმავლობაში ყველაზე მეტი შემოსავალი კომპანიებმა სექტემბერში მიიღეს და ეს გახლავთ 5,600,000 ლარი დაახლოებით. ოქტომბერში შემოსავლებმა შედარებით იკლო, მაგრამ უკაცრავად თვითონ რო ჩავშალოთ ოქტომბერში 2,433,000, აი ხა გრაფიკზე შედარებით უფრო დეტალურად დაინახავთ, კი ბატონო. სილქნეთმა 2,433,000 შემოსავალი მიიღო, ხოლო მაგთიმ ოქტომბერზეა კვლავ საუბარი 2,405,000 ლარი. ამავე პერიოდში 414,268 ლარის შემოსავალი ოქტომბერის თვეში მიიღო Global TV, რომელიც გასულ თვეს ასევე კომპანია სილქნეთმა შეიძინა. ოქტომბერშივე ყველაზე მეტი აბონენტი სილქნეს ყავდა და მათი რაოდენობა 226,466-ია, ჩემო ბატონო, ხოლო მაგთის აბონენტთა რაოდენობა 161,000-ია, 160,197. Global TV-ს აბონენტების რაოდენობა გახდათ 48,023, ესეც წარსულ დროში იმ მარტივი მიზეზის გამო, როგორც მოგახსენეთ, რომ
კომპანია Global TV Silknet-მა რამდენიმე კვირის წინ შეიძინა და დაასრულა ეს ნასყიდობა. ასევე აბონენტების განაწილება ტექნოლოგიების მიხედვით, ესეც მნიშვნელოვანია ამ სფეროში მყოფთათვის, ჩვენის ჩათვლით. ტექნოლოგიების მიხედვით განაწილება შემდეგია IPTV 305,988, თანამგზავრული მაუწყებლობა 106,093, კოაქსიალური 38577, რადიო სიხშირული 52151, ინტერნეტ ტელევიზია კი 1959. მოკლედ კომპანიებს ჯამში 504758 აბონენტი ყავთ. გუშინ საღამოსკენ BMG-მ არ იყო გამონაკლისი სხვა საერთაშორისო სააგენტოებს შორის, მან შეერთებული შტატების სენატის ხანგრძლივი დებატების შედეგი გაავრცელა კანონ პროექტზე, რომელიც რესპუბლიკური პარტიის მიერ იქნა წარდგენილი და ის ბოლო 30 წლის განმავლობაში ყველაზე მასშტაბურ საგადასახადო რეფორმას ეხება. მან დაამტკიცა ეს რეფორმა. საუბარია ამ საგადასახადო ცვლილებებზე შეერთებულ შტატებში, საქართველოში კი ამასობაში ვიდრე ყველაფერს შეერთებული შტატების სენატში ამტკიცებდნენ. ახალი ესტონური მოდელის ამოქმედების პირველი წლის მესამე კვარტალში ბიზნეს სექტორის თანხების ბრუნვა დაითვალა სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ. ამაზე სულ რამდენიმე წამში, აი ამერიკის შეერთებულ შტატებს რაც შეეხება, კანონპროექტის განხილვა 15 საათი გაგრძელდა. მას 51 სენატორმა დაუჭირა მხარი, 49 სენატორი წინააღმდეგი წავიდა. კანონპროექტი 1986 წლის მერე შეერთებულ შტატებში ყველაზე მასშტაბურ შემცირებას ითვალისწინებს გადასახადებისა. მისი ძირითადი მიზანი მაინც საშუალო ფენისა და მცირე და საშუალო ბიზნესისთვის გადასახადების შემცირებაა. მოკლედ რომ გითხრათ, ამ კანონპროექტის მიხედვით ამერიკული კომპანიებისთვის 35%-იანი კორპორატიული გადასახადი 20%-მდე მცირდება. დავბრუნდეთ ისევ საქართველოში. საქსტატმა მიმდინარე წლის მესამე კვარტლის მონაცემები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა გასულ წელთან შედარებით 9.7%-ით არის გაზრდილი და ლარში გამოხატული 18 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა. გაზრდილია პროდუქტიულობა, ზრდა 23%-იანია და მოცულობა 10 მილიარდ 100 მილიონი ლარი გახლავთ. მოკლედ გასაკვირია არ არის, რომ მთლიანი ბრუნვის დიდი წილი მსხვილ ბიზნესზე მოდის. 41%-ზეა საუბარი, კი ბატონო, 41.2%, საშუალო წილი 23-ია, ხოლო აი მცირე ბიზნესზე კი 35.7% ნაწილდება. მცირედით განსხვავებული მდგომარეობაა პროდუქციის მთლიანი გამოშვების შემთხვევაში, მსხვილ ბიზნესზე მოდის პროდუქციის გამოშვების 41.6%, საშუალოზე 24.7%, ხოლო მცირე ბიზნესზე 33.7%. კიდევ ერთი ინდიკატორი, რომელიც საქსტატმა დააანგარიშა, საწარმოთა მიერ განხორციელებული საქონლისა და მომსახურების მთლიანი გაყიდვებია, სადაც ზრდა 20%-ს აჭარბებს. ლარში გამოხატული მაჩვენებელი კი 13 მილიარდია, გადასაყიდად განკუთვნილი საქონლისა და მომსახურების ყიდვები 8 მილიარდს აჭარბებდა, დაახლოებით 8 მილიარდ 100 მილიონი გახლდათ, პროცენტულ წილში აქაც მატებაა. ეკონომისტები მიხვდებიან, ესეც მნიშვნელოვანი თემაა, 18.6%-იანი ზრდა გახლავთ. ბიზნესის აქტიური მუშაობა და ზრდა პირდაპირ უკავშირდება სამუშაო ადგილების რაოდენობას ქვეყანაში და აი მესამე კვარტლის ანგარიშის მიხედვით დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 653,900 ადამიანია. ეს წინა წელთან შედარებით გაუმჯობესებული მაჩვენებელია სტატისტიკის დეპარტამენტის მიხედვით 6.3%, დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობიდან 40% ქალბატონები არიან, ხოლო 59.9% მამაკაცები. აქ განსხვავებული ვითარება გვაქვს, ყველაზე მეტი ადამიანი მცირე ბიზნესშია დასაქმებული, 35.9% კი მოდის მსხვილ ბიზნესზე. მცირე ბიზნესში თითქმის 42%. აი საშუალო ბიზნესი იტევს 22%-იან დასაქმების სტატისტიკას. განსხვავებულია საშუალო თვიური ხელფასებიც, ალბათ ეს ყველაზე მეტად გაინტერესებთ. მსხვილ ბიზნესში დასაქმებულთა საშუალო ხელფასი, საშუალო 1178 ლარია, საშუალო ბიზნესის შემთხვევაში
ეს თანხა 1240 ლარს შეადგენს, ხოლო მცირე ბიზნესში დასაქმებულთა საშუალო ხელფასი 1051 ლარი გამოვიდა. დღეისთვის რიცხვები, ციფრები და სტატისტიკები უხვად გვაქვს, დანარჩენს უკვე შემოვიხიდე ანა ლაპიაშვილს, რომელსაც მივესალმები, ანა დილამშვიდობის. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებ ჩვენს მაყურებლებთან და მსმენელებთან ერთად. დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ზოგადად საკსტატის ინფორმაციები დღეს უხვად გვექნება ბიზნეს სიახლეებში, მაგრამ მოდი დავიწყოთ იმ ინფორმაციის ჩაშლა, რომელიც ამ წუთას გავაცანით მაყურებელს. ბიზნესის ბრუნვის 70% აღმოჩნდა, რომ თბილისზე მოდის და ეს დიდად გასაკვირი არც უნდა იყოს, უფრო ზუსტად კი 70.2%. შუალედის შემდეგ პოზიციაზე მყოფ აჭარასთან ძალიან დიდია, ანუ პირველ და მეორე პოზიციას შორის ძალიან დიდი ლუფტია. აჭარის რეგიონზე მოდის 8.1%, ქვემო ქართლზე 6.1% და იმერეთზე 4.6%. სამეგრელო ზემოსვანეთზე კი 3.1%. რაც მეპარება წამითაც ეჭვი, რომ დედაქალაქი ლიდერი არის პროდუქციის გამოშვებაშიც. და რა თქმა უნდა, მასეა, ამასაც გრაფიკზეც დაინახავთ სულ რამდენიმე წამში. თბილისს აქაც ძალიან დიდი წილი უკავია, 65% და პირველ და მეორე ადგილოსან რეგიონებს შორის აქაც ძალიან დიდი შუალედია. აი მინიმალურად არის შემცირებული ეს შუალედი. თბილისს ამ შემთხვევაში საჭარა მოყვება და ის 8.9%-ს მოიცავს, თითქმის 9%-ს. ქვემო ქართლში თითქმის 7%-ია, იმერეთში 5.2% და სამეგრელო ზემოსვანეთი აქ თითქმის 4%-იან მაჩვენებელს დებს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით არც ის უნდა გაგვიკვირდეს, რომ მთავარი დამსაქმებელიც რა თქმა უნდა დედაქალაქია. თბილისში ბიზნესში დასაქმებულთა საერთო წილის 64% მუშაობს. აჭარაში კი დაახლოებით 9%, იმერეთში 7%, ქვემო ქართლში 5.5% და სამეგრელო ზემოსვანეთში 3.9%. ძალიანაც რო არავიბნეთ და დავიკარგოთ ციფრებში და რიცხვებში და იდეაში არც ეკონომიკას გავწდეთ, ილიაუნის გულშემატკივრებისათვის და ზოგადად განათლების სფეროს განვითარებისთვის და ამის აუცილებლობაში უკვე ზედმეტად დარწმუნებულ საზოგადოებას და ამის ფასი ძალიან მაღალი იყო. ერთი კარგი ამბავი მინდა გაუზიარო, ილიაუნიში გუშინ 12 საათზე გამართულ შეხვედრაზე ილიაუნის ბიზნესის სკოლის საბჭომ გიორგი ქადაგიძის ბიზნესის სკოლის დეკანის მოვალეობის შემსრულებლად დანიშნვის გადაწყვეტილება მიიღო. აქ მოვალეობის შესრულებაზეა საუბარი. ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი თანამდებობას ოფიციალურად მხოლოდ კონკურსის შემდეგ დაიკავებს. მე მას წარმატებას უსურვებ ილიას უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლას და მთლიანად უნივერსიტეტს და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ნინო პატარაიას, ბიზნესის სკოლის ყოფილ დეკანს, რომელიც ბიზნესის სკოლის კვლევითი ინსტიტუტის ხელმძღვანელის პოზიციაზე ინაცვლებს. წარმატებები მას და ყოველთვის გქონდეს ჩვენი იმედი იმ ახალი გამოწვევების ფონზე, რაც მას კვლევით ინსტიტუტში ხდება. ეხლა კი ნახოთ რა იქნება კიდევ საინტერესო და მერწმუნედ ესეთი ბევრია დღევანდელ საქმიან დილაში. დეკემბრის დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ტონ მორტენ ლინდერბერგი, ვიდეო იმიას რეგიონის მმართველი, ზურაბ ლალაზაშვილი, ვიდეო საქართველოს მმართველი პარტნიორი, გოგა მელიქიძე, გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, ნიკოლოზ ბრეგვაძე, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილე, რუსუდან ტუშური, ევროკავშირისა და UNDP-ის ერთობლივი პროექტის ადამიანის უფლებები ყველასთვის კოორდინატორი, იდა ზედანია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, თამარ ზამთარაძე, BS მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი, მაია სიდამონიზის პოტრეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი სტუმარი, მარინა ჩაიკა, Welcome to Georgia ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების თანადამფუძნებელი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, TV პირველზე. რა სფეროები იკავებს 2017 წლის მესამე კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალ წილს. რამდენიმე წუთში რეიტინგები ბიზნეს სიახლეებში. ამასობაში აღმოსავლეთ-დასავლეთის ჯგაროსნული ავტომაგისტრალის დერეფნის გაუმჯობესებისთვის სოფლიო ბანკმა დამატებითი ფინანსური რესურსი გამოყო. იუსტიციის სამინისტროს შენობის ადგილას ჰაიატის ბრენდის სასტუმროს მშენებლობის პირველი
ფაზა დასრულდა. საოცარი ამბები გვაქვს წინასწარ. მოკლედ, ისეთი ამბების დაანონსება მიწევს, რომ მე მგონია, რომ ორნიშნა კი არა, სამნიშნა ეკონომიკური ზრდის ქვეყანაში ვართ. ანა, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის, გიორგი. ეს ამბები შენი მოსაყოლეა, იმედია გახსოვს. იმედს ვიქონიებ, რომ ორნიშნა ან სამნიშნა ეკონომიკურ ზრდას. მე პირობას გაგვიყვებით ჩვენ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას, მე და შენ ამ ქვეყანაში კიდევ ერთხელ მოვესწრებით და არა ერთ. თუმცა ეს ალბათ არ იქნება 2017 ან 2018 წელს. წარმატებები ყველაფერი შესაძლებელი და მოსალოდნელია. აი რა ხდება რეალურად დღეს ქვეყანაში ბიზნესსა და ეკონომიკის ნაწილში, ამას სულ რამდენიმე წამში ბიზნესი ახალებს შეიწყო. ეს 17 წლის მესამე კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი, ანუ 46.1% მოდის ვაჭრობის დარგზე. მეორე ადგილზეა დამამუშავებელი მრეწველობა 12.9%-იანი წილით, შემდეგ მას მოჰყვება მშენებლობა 10.9%-ით და ხელოვნება, გართობა და დასვენება 7.1%-იანი წილით. ტრანსპორტი და დასაწყობება კი 6.8%-ით წილით იკავებს თავის პოზიციას, ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და კონდიცირებული ჰაერის მიწოდება 3.4%-იანი წილით არის წარმოდგენილი, ხოლო დარჩენილი 13.6%-ი კი სხვა დარგებზე ნაწილდება. ეხება პროდუქციის გამოშვებას 2017 წლის მესამე კვარტალში პირველ და მეორე ადგილებს იკავებს დამამუშავებელი მრეწველობა 22.4%-ით და მშენებლობა 21.6%-ით. მას შემდეგ მოყვება უკვე ვაჭრობა 17%-ით და ტრანსპორტი და დასაწყობება თითქმის 9%-იანი წილით. დანარჩენ დარგებს სტრუქტურაში 29.9%-ზე ოდნავ მეტი პროცენტი უკავიათ. აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის დერეფნის გაუმჯობესებისათვის მსოფლიო ბანკმა დამატებითი ფინანსური რესურსი გამოყო. საქართველოს და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის გაფორმდა შეთანხმება აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის დერეფნის გაუმჯობესების პროექტის დამატებითი დაფინანსების შესახებ. დოკუმენტს ხელი ფინანსთა მინისტრმა და მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში მოაწერეს. პროექტის ფარგლებში თითქმის 17 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსური რესურსის გამოყოფით ევროპის საინვესტიციო ბანკთან ერთად გათვალისწინებულია აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის დერეფნის ჩუმათელეთიდან ხევამდე დაახლოებით 11 კილომეტრიან მონაკვეთზე არსებული გზის გაუმჯობესება და ორზოლიანის 4-ზოლიან მაგისტრალად გადაკეთება. სამშენებლო სამუშაოების დასრულება კი 2020 წლისათვის უნდა მოხდეს. რუსთაველი პროპერტის დირექტორი ამბობს, რომ იუსტიციის სამინისტროს შენობის ადგილზე ჰაიატის ბრენდის სასტუმროს მშენებლობის პირველი ფაზა დასრულებულია და ის აღნიშნავს, რომ პირველი ფაზა გარე ფასადის გამაგრებას და შიდა რეკონსტრუქციას მოიცავდა. შემდგომი ფაზის დაწყებამდე კი დაიწყო დამატებით 3-თვიანი გეოლოგიური კვლევები, რომლის დასრულების შემდეგაც დაზუსტდება, როდის განახლდება მშენებლობა. სასტუმროს პროექტის დაფინანსებისათვის მობილიზებულია კომპანიის კაპიტალი და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტისგან კრედიტი 39 მილიონის ოდენობით. საპარტნიორო ფონდთან კი უახლოეს მომავალში დაფინანსებაზე ხელშეკრულება უნდა გაფორმდეს. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი გაეროს ინდუსტრიული განვითარების ორგანიზაცია UNIDOS პროექტში ენერგოეფექტურობის ამაღლება ჩაერთო. მხარეებს შორის განზრახულობათა შესახებ ხელშეკრულება გაფორმდა და ამ ხელშეკრულების მიხედვით კომპანია ერთვება გაეროს ინდუსტრიული განვითარების ორგანიზაციის სამრეწველო ენერგოეფექტურობის პროექტის მეორე კომპონენტის ენერგიის მართვის სისტემების კომპეტენციის ამაღლების და იმპლემენტაციის პროგრამაში. ჩუღურეთის რაიონში უკანონო მშენებლობის დემონტაჟი განხორციელდა, რომელსაც ოთარ კაპანაძის ქუჩაზე არსებული 8 შენობა დაექვემდებარება. თბილისის მერიის ზედამხედველობის სამსახურმა პირველ ეტაპზე რამდენიმე პირს სიტყვიერი გაფრთხილება მისცა. უკვე გუშინ ადგილზე ზედამხედველობის სამსახურის უფროსი და ჩუღურეთის რაიონის გამგებელი იმყოფებოდნენ და როგორც გიორგი ბაგრატიონმა აღნიშნა, შენობა ნაგებობების სახელმწიფოს კუთვნილ ტერიტორიაზე უკანონოდ არის განთავსებული. იმ შემთხვევაში, თუ ეგრეთ წოდებული მფლობელი ნაგებობას 5 დღის
დღეს ვადაში არ დაანგრევს, მაშინ ზედამხედველობის სამსახური დაიწყებს დემონტაჟს. ჯუღურეთის რაიონის გამგებელი განმარტავს, რომ თბილისის მერის გადაწყვეტილებით სამომავლოდ ქალაქის განვითარება მხოლოდ გეგმის მიხედვით განხორციელდება და სახელმწიფოს კუთვნილ ტერიტორიაზე უკანონო დაშენებული ყველა შენობის დემონტაჟი მოხდება. ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტირების და მშენებლობისთვის საერთაშორისო ტენდერი გამოცხადა. პროექტის განხორციელება ამ ცენტრის პროექტირებას და მშენებლობას ერთდროულად მოიცავს. დოკუმენტაციის მიხედვით კი პროექტის დაზიანებისათვის გამოიყოფა 300,000 ევროს ეკვივალენტი ლარში, მშენებლობისთვის კი 6 მილიონი ევროს ეკვივალენტი ლარში. განცხადების მიღება 22 იანვრამდე გაგრძელდება, ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ კი დიზაინის შემუშავების და მშენებლობისათვის 18 თვე იქნება გამოყოფილი. თურქეთში ზოგიერთ საერთაშორისო ფრენაზე თვითმფრინავში უსაფრთხოების ზომებისათვის შეიარაღებული პოლიციელები გამოჩნდებიან. ამის შესახებ თურქეთის ტრანსპორტის მინისტრმა გაავრცელა ინფორმაცია. თურქეთის პარლამენტის მიერ მიღებული კანონის მიხედვით შეიარაღებულ პოლიციელებს შეუძლიათ იმ თვითმფრინავზე ყოფნა, რომელიც თურქეთში ან თურქეთიდან მიფრინავს. ამის მიზანი კი ტერორისტული აქტების პრევენციაა. თვითმფრინავებში შეიარაღებული პოლიციელების პრაქტიკა უსაფრთხოების მიზნებისათვის გავრცელებულია არა მხოლოდ თურქეთში, არამედ გამოყენება ხდება ბევრ ქვეყანაში, მათ შორის შტატებში და დიდ ბრიტანეთში. აქამდე კანონმდებლობა ამას არ უშვებდა და ამის გამო სირთულეები ჰქონდა, გამარტავს მინისტრი. 5-10 წლის განმავლობაში კი იაპონური რესტორნების რაოდენობა მსოფლიოში 10-ჯერ გაიზარდა და 120,000-ს გადააჭერბეს. მე არ დამითვლია. თავად იაპონიის ნაციონალურ ტურისტულ ორგანიზაციაზე დაყრდნობით უცხოური მედია ავრცელებს ამ ინფორმაციას. ყველაზე ბევრი იაპონური სამზარეულო კი დაახლოებით 41,000 ჩინეთში გაიხსნა. 23,000 იაპონური რესტორანი ამოქმედა ამერიკის შეერთებულ შტატებში. მესამე ადგილს საფრანგეთი იკავებს. ამ ქვეყნის საზოგადოებრივი კვების ობიექტების 3,600 იაპონური რესტორანია შემატებული. სპეციალისტები ფაქტს მსოფლიოში ტურისტებს შორის იაპონური სამზარეულოს მზარდი პოპულარობით ხსნიან. იაპონური სამზარეულოს ზრდას განაგრძობს, რას შრება ეროვნული ვალუტა, რამდენად იზრდება, ამას გავიგებთ სულ რამდენიმე წამში. გუშინდელი ვაჭრობის შედეგი ასეთია: 2 ლარი და 71 თეთრ დოლარი, გაუფასურებულია ევროც, დოლართან შედარებით იცვლება, ასეთი მიზერული არ არის და თითქმის 2 თეთრი გაიაფთა. 26 თეთრიანმა ნიშნულობა, ანუ 3 ლარი და 26 თეთრიდან მან 3 ლარსა და 23 თეთრზე დაიწია. თურქული ლირა კვლავ 79 თეთრი ღირს და ასევე უცვლელია ფუნტ სტარლინგის ფასი, მას 3 ლარად და 73 თეთრად შეიცვალა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ეროვნული ვალუტის მდგომარეობაზე პარლამენტში გუშინ ისაუბრა. გვენეტაძე ამბობს, რომ ლარის გაცვლის კურსზე გავლენას საგარეოსთან ერთად საშინაო ფაქტორებიც ახდენს, მათ შორის მთავრობის პოლიტიკას. მთავარმა ეროვნულმა ბანკირმა აღნიშნა, რომ ლარის გაცვლის კურსზე მთავრობის პოლიტიკის შესაძლო გავლენაზე ოპოზიციის კითხვებს მან საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე ამომწურავად უპასუხა. კაბაგვენეტაძე განაცხადა, რომ კურსზე, როგორც გითხარით, გავლენას ახდენს ეგზოგენური ფაქტორები. ასევე საუბარია, რომ ვალუტას ეროვნული ბანკი ხელით არ მართავს, მაგრამ ის რაც მისი პირდაპირი მოვალეობა, ანუ საუბარია ინფლაციაზე, ამაზე მომავალი წლის ბიუჯეტზე საუბრისას აწუხე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი ყოზანაძემ თქვა, რომ ეროვნული ბანკი იღებს ვალდებულებას, რომ ფასების სტაბილურობა შენარჩუნდება, იქნება და ინფლაციაც შესაბამისად 3%-ის ფარგლებში იქნება შენარჩუნებული. ამასობაში საქართველოში ფასები იზრდება და იზრდება ულმობლადაც. Forbes-ი სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციაზე დაყრდნობით ნოემბერში ტოპ 20 პროდუქტის, ცხადი არ იგულისხმება მხოლოდ საკვები, ტოპ 20 პროდუქტის სიას აქვეყნებს, რაც ოქტომბერთან შედარებით
სამომხმარებლო საქონლისა და მომსახურების ფასებზე არის საუბარი, რომელიც ჯამურად 1.2%-ით გაიზარდა, მაგრამ ყველაზე მეტად გაზრდილი არის პომიდორის ფასი, თითქმის 64%-ით. თითქმის 50%-ით გაიზარდა ბადრიჯანი და 52%-ით კიტრი. ნუ გაგიკვირდებათ და ჩვენი კურსის გადამკიდე, სავალუტო კურს გულისხმობ. თითქმის 42%-ით არის გაძვირებული თვითმფრინავის ბილეთები, 42%-ით. აი, რაც მნიშვნელოვანია, დოლარის და ევროს მიმართ ეს არის ცხადია კვლავ ლარის გაუფასურების თემა. 10-11%-ით გაძვირებას ამ ეტაპზე იტანს სტატისტიკა მეორად ავტომობილებზე და ასევე ახალ ავტომობილებზე. მანიშნებს რა ხელით ხვდები რომ ანალაპიაშვილს რაღაცა საკმაოდ საინტერესო აქვს საქმე. და სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით უკვე უნდა ჩავშალოთ, როგორი იყო განაწილება ნოემბერში ოქტომბერთან შედარებით სამხმარებლო საქონლისა და მომსახურების ფასებზე. როგორც აღინიშნა, 1.1%-იანი ზრდა იყო და ყველაზე მეტად 63.8%-ით გაძვირდა პომიდორი. თითქმის 50%-იანი გაძვირება ბადრიჯანზე, 51%-ით გაიზარდა კიტრი. თვითმფრინავის ბილეთები, როგორც უკვე აღინიშნა, თითქმის 52%-იან გაძვირებას აჩვენებს, აი მნიშვნელოვნად დოლარის და ევროს მიმართ ლარის გაუფასურებამ განაპირობა ეს ყველაფერი. 10-11%-იანი გაძვირება არის მეორადი მოხმარების ავტომობილებზე და დანარჩენი ფასების ცვლილება რომ ნახოთ, უფრო უკეთ პლაზმაზე გამოჩნდება, ვფიქრობ და მაყურებელიც კარგად ნახავს, თუ რა ცვლილებები დაფიქსირდა. მანდარინი გაიაფთა ყველაზე მეტად 51%-ით, 36%-ით კი კივი და 32%-ით მწვანილი. დაახლოებით 30%-იანი გაიაფება ფორთოხლისა და ლიმნის შემთხვევაში. ამაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სეზონური გავლენებია. დანარჩენ გრაფიკას თუ როგორი ტენდენცია დაფიქსირდა და რა პროდუქტები რამდენით გაძვირდა, ახლა თქვენ გრაფიკაზეც ხედავთ, როგორც უკვე აღინიშნა, ყველაზე მეტად გაიზარდა ბოსტნეულის ფასი, ყურძნის ფასია სხვათა შორის თითქმის 31%-ით გაძვირებული. ახალი მსუბუქი ავტომობილები თითქმის 11%-იან გაძვირებას აჩვენებს, წვანელობიოს ზრდა არის 10.4% და მეორადი მოხმარების მსუბუქი ავტომობილები 9.4%. შუაში მწვანელობიო ჩაჯდა. ბიჭის ნახევარჩექმის გაძვირების კოეფიციენტი ამ შემთხვევაში 7.5%-იანია, მამაკაცის მაისურები გაძვირდა 6.6%-ით, საზამთროს ბაინდამაძე დეკემბერში მოძებნით და 6.4% არის გაძვირებული. ვიტამინები კი 6.3%-ით გაძვირდა, რძე თითქმის 5%-ით, სიმინდის ფქული ასევე თითქმის 5%-იან გაძვირებას აჩვენებს, კალმები 4.5%-იანს და თუ ამ დეკემბერში გადაწყვეტეთ ქორწინება, მაშინ იცოდეთ, რომ 958 სინჯიანი ოქროს ბეჭედი 4.2% არის გაძვირებული. მაგრამ დაელოდეთ ახლა როგორც ამბობთ, მარხვა და მაინც ქორწილის დრო არ არის. ოქტომბერი ნოემბერთან შედარებით არის ეს ფასები წარმოდგენილი, რომელიც გრაფიკაზე ჩემს შემდეგ წარმოადგინა. ფასების ზრდა ეს არის კიდევ წინა თვესთან მიმართებაში. რეალურად ეს ზრდა ყველაზე მეტად და მთელი ბოლო კვირის განმავლობაში ჩვენ სწორედ ამას მოგახსენებთ, რომ აისახა სწორედ სურსათის ფასებზე, თუმცა განსაკუთრებულად დრამატული ზრდა არის დაახლოებით 40%-იანი მედიკამენტებზე, რომელსაც გზნობს უკლებლივ ყველა და განსაკუთრებით პენსიონერები, რძის პროდუქტებზე თითქმის ყველა მიმართულებით და რაც თავარია, ამ ყველაფერმა უკვე ცხადია იმპორტული საქონლიდან მოიცვა ადგილობრივი წარმოებაც, რაც პირდაპირ კავშირში არის ფასების ზრდასთან ნავთობ პროდუქტებზე, რომელმაც გარეთ თუ უფრო გარეთ ცხადია თუ შიდა ფაქტორების გათვალისწინებით ასახვა აბსხვანაირად როგორ იქნებოდა, ხოვა ჩვენს ნავთობ გასამართ სადგურებზე საბოლოო ჩვენთვის, ანუ ბენეფიციარებისთვის, რიგითი მოკვდავი მომხმარებლებისთვის. გაუმარჯოს საქართველოს პროლეტარიატს. კარგი. გადავიდეთ ამინდის პროგნოზზე. გარემოს ეროვნული სააგენტო გაცილებით დაზუსტებულ ინფორმაციას და პროგნოზს მოგცემს, ვიდრე დავკავდეთ ვალუტის პროგნოზით, რომელიც სრულად უმადური საქმეა და წარმოუდგენელია მან რაიმე განჭვრიტო. აქ შანსი გვაქვს. ამ შანსს ხელიდან არ გაუშვებს ანალაპიაშვილი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
გარემოს ეროვნული სააგენტო გვეხმარება ამინდის პროგნოზის თქვენთვის მოწოდებაში და საქართველოში განპირობებული ამინდი მათივე ინფორმაციით იქნება სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების და დღის მეორე ნახევრიდან შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იწვიმებს კიდეც და აღმოსავლეთ საქართველოში უნალიქოდ ჩაევლის დღე. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში წვიმა ან ავარაუდებია. დღის განმავლობაში 16 გრადუსი იქნება ისევ როგორც ბათუმში. ქობულეთში 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც იწვიმებს. ფოთშიც ანალოგიურად იწვიმებს და 17 გრადუსი იქნება. ქუთაისში კი უნალიქოდ ჩაევლის დღე. უმეტესად და 16 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 14 გრადუსი ან ავარაუდები და წვიმა. ოზურგეთში უნალიქოდ ჩაევლის დღე და 17 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ონში ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმ 13 გრადუსს მიაღწევს და აქ უნალიქოდ ჩაევლის დღე, გორში კი 10 გრადუსი დაფიქსირდება. ცხინვალში 9 გრადუსი ამოსალოდნელი, მარნეულში 13, რუსთავშიც 13 და ახალციხეში 12 გრადუსი. ბორჯომში ასევე 12 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში კი 10 გრადუსია ნავარაუდები, ახალქალაქში 11 და სტეფანწმინდაში 10. თელავში 12 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უნალიქო დღე გველოდება წინ, დღის ბოლოს კი დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს, მაქსიმალური ტემპერატურა 13 გრადუსი შეიძლება რომ დავაფიქსიროთ. სტუდიაში სულ რამდენიმე წუთში, მას შემდეგ რაც თავდაპირველი შემოსავლებით დაკავდება ჩვენი კარგახნის მეგობარი და პარტნიორი შემოგვიერთდება. ვიდეო ჯორჯიას მმართველი პარტნიორი ზურაბ ლალაზაშვილი ჩვენთვის გამორჩეული პარტნიორი და მეგობარია და მასთან ახლავს სხვათა შორის ჩვენთვის სრულად ახალი პიროვნება, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია დაიკავა რეგიონში. ცხადია ვიდეოს გლობალურ ჭრილში და სწორედ მას გავეცნობით სურას დახმარებით. ისინი უკვე ზოვრეთის პირველ ნომერში არიან თავდაპირველში. თქვენ იზღარჩებათ რომ კარგად დაგეგმოთ დღე წარმატებულად და მსგავსად თავდაპირველისა იზრუნოთ საკუთარ შემოსავლებზე. რეკლამის დროა თავდაპირველზე. ზარდი კონკურენციისა და გლობალიზაციის პირობებში, როცა კომპანიები აქტიურად აფართოვებენ საქმიანობას მსოფლიო ბაზარზე, ინვესტორების და ბიზნესის მფლობელთან ნდობა ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ფაქტორი. იგი სწორედ ესეთი გახდა ზრდის შესაძლებლობის საფონდო ბირჟაზე გასვლის და შემდეგ უკვე ფინანსების სხვა გზით მოძიების, ალტერნატიული ფინანსების მოძიების საქმეში. ამ გამოწვევის საპასუხოდ აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია BDO ქართულ მომხმარებელს წლებია სტაბილურ და უმაღლესი ხარისხის მომსახურებას თავაზობს კომპანიაში სიახლეა რეგიონის მმართველად ტრონმორტონ ლინდბერგი დაინიშნა. წარმომადგენლობითი ბიოგრაფიის ამარა რომ არ ვიყოთ საკუთარი გამოცდილების და კომპანიაში დაგეგმილი სიახლეების შესახებ მასთან და ზურაბ ლალაზაშვილთან საქართველოს ვიდეოს საქართველოს მართულ პარტნიორთან ერთად დავიწყებთ საუბარს და მე მათ მივესალმები Mr. Lindberg, pleasure hosting you in our studio. Zurab, thanks for it. Morton, სასიამოვნოა თქვენი მოწვევა ჩვენ სტუდიაში, თქვენი ვიზიტი ჩვენ სტუდიაში. It's your first trip. ჩვენ უკვე აღნიშნეთ რომ ეს არის თქვენი პირველი ვიზიტი საქართველოში. მოგვიყევით თქვენი ქართული გამოცდილების შესახებ და ამის შემდეგ გადავალთ პროფესიულ ნაწილზე ჩვენი საუბრისა. ეს არის ერთ-ერთი ჩემი პირველი მოგზაურობა ქვეყანაში. ჩვენს საუბარს ასევე ექნება მიეძღვნება ერთგვარი სტატია Forbes-ის საქართველოს Forbes-ის ჟურნალში და ეს იყო ჩემი ერთ-ერთი პირველი მოგზაურობა საქართველოში. საქართველო საკმაოდ წარმატებულ მდგომარეობაშია ამჟამად. და ჩვენ ვაკვირდებით რომელი ქვეყნები დაწინაურდება ეკონომიკურად, რომელი განვითარდება და შესაბამისად ამ მიმართულებით ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩავიდე განსხვავებულ ადგილებში და ჩემი აზრით საქართველო არის განსაკუთრებით საინტერესო იმის გათვალისწინებით თუ რა გეოგრაფიული მდებარეობა გააჩნია მას და
ისეთი შტაბეშტილება მრჩება, რომ საქართველო უფრო და უფრო იხება ევროპისკენ. ჩვენ ვისაუბრებთ მოგვიანებით ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით და იმ თემასთან დაკავშირებით უნდა ავაჩქაროთ თუ არა ჩვენი დასავლური ინტეგრაცია. დიახ, ჩემი აზრით ეს ნამდვილად დასაჩქარებელი პროცესია. მოგვიყევით თქვენ შესახებ, მე არ მინდა მხოლოდ პროფესიონალური кейსების, საქმეების პრეცედენტების განხილვას მიუძღვნა, ამიტომ სურს გარკვეული პერსონალური ინფორმაციის მიღება თქვენგან. თქვენ შეუერთდით მენეჯმენტის გუნდს და რა საკეთებდით ამის შემდეგ რომ მოგვიყვათ? მე ნორვეგიიდან ვარ. ნორვეგია საკმაოდ მშვიდობიანი ქვეყანაა, ძალიან უსაფრთხო. იმ ყველაფრის გათვალისწინებით და იმ ყველაფერთან შედარებით, რაც საქართველოს გამოიარა უკანასკნელი წლების განმავლობაში. უკანასკნელი 19 წლის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ დიდი ხანია ეს საქმიანობისთვის სწორედ 19 წლის განმავლობაში ვარ ამ პროფესიაში. და ამ პერიოდის განმავლობაში ვეწვიე არაერთ ქვეყანას, მივიღე განსხვავებული გამოცდილებები და ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ახალი გამოცდილების მიღებით. რა იყო თქვენი წინა პოზიცია, მანამ სანამ იქცეოდით ვიდეოს მმართველად დირექტორად? რეგიონალური ორგანიზაციის წევრი ვიყავი, რომელიც მოიცავდა აღმოსავლეთ ევროპასა და აფრიკას. და ვიყავი ამ ორგანიზაციის მმართველი ბორდის წევრი. და მე ვაკონტროლებდი იმას თუ რა ხდებოდა რეგიონებში, ქვეყნებში, დაახლოებით 19-მდე ქვეყანაში და ვიღებდით მონაწილეობას მათ სამომავლო განვითარებაში. იცნობდით თუ არა თქვენ ერთმანეთს 19 წლის განმავლობაში ვიდეოში მუშაობდით, შესაბამისად სავარაუდოდ გექნებოდათ გარკვეული კონტაქტი ერთმანეთთან. ნუ მიიღებთ ხედველობაში იმას, რომ საქართველო არის ტერიტორიულად ძალიან მცირე და ქონდა თუ არა ინფორმაცია ვიდეო საქართველოს ორგანიზაციის დეტალებთან დაკავშირებით? დიახ, წლების განმავლობაში მე მოვიპოვე გარკვეული ინფორმაცია. საინტერესო ფაქტი არის ის, რომ ჩვენი დისკუსიის დროს გუშინ, როცა ვსაუბრობდით იმაზე თუ როგორ გაგვეგრძელებინა განვითარება მომავალში, მივედით ერთობლივ დასკვნამდე, ერთობლივი მიმართულების შემუშავებამდე. ეს არის საკმაოდ ახალგაზრდა კომპანია, რომელსაც არ გააჩნია დიდი წარსული, 10 წლიანი გამოცდილება აქვს, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ 10 წლიანი გამოცდილება არის ძალიან დიდი გამოცდილება. თუმცა სამომავლოდ გააჩნია საკმაოდ დიდი პერსპექტივები და აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. თუმცა ამისათვის უნდა იმოქმედოს საკმაოდ სწრაფად, რადგან დრო იცვლება ასევე სწრაფად ბიზნესში. მოდი მივცეთ საშუალება მისტერ ლინბერგს დალიოს მიირთვა საკუთარი ყავა და მანამდე გადავალ მეორე სტუმართან კითხვით, როგორ მდგომარეობაშია დღეს ვიდეო ჯორჯია, ვიდეო საქართველოს ორგანიზაცია და რა ხედვა გაგაჩნიათ ორი ერთობლივად? წელს, როგორც გასულ წელს, ჩვენ გქონდა ძალიან კარგი წელიწადი. ჩვენ ვიზრდებით და იმას დაახლოებით 50%-იან ზრდასთან გვაქვს საქმე, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ გასულ წელზე უკეთეს სტატისტიკას დავაფიქსირებთ. და სტატისტიკის განახლებული ვერსია ცნობილი იქნება შემდეგ წელს.
see the final figures of all როდესაც firms. გამოვიმუშავებთ საბოლოო ციფრებს, საბოლოო სტატისტიკას და ჩვენ ასევე დავამატეთ ორგანიზაციის საქმიანობას ახალი მიმართულებებით, შემდეგ წელს ჩვენ გვექნება განსხვავებული სერვისები, რომ შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს და ჩვენი ექსპერტიზა გავხადოთ ხელმისაწვდომი საქართველოს მასშტაბით დაკავშირებული ახალ იდეებთან, ახალ მიდგომასთან, ახალ ტექნოლოგიებთან და ძალიან სასარგებლო იქნება ეს საქართველოს ბაზრისთვის, ასევე ჩვენთვის რა თქმა უნდა და ქართველი მომხმარებლებისთვის. ჩვენ გვსურს გავუზიაროთ ყველას, რაც დავაგროვებთ სოფლიოს მასშტაბით. ეს შემდეგი შეკითხვა ეხება ჩვენს ორივე სტუმარს. გაქვთ თუ არა გარკვეული გამოცდილება, კონკრეტული გამოცდილება, რომელიც ევროპაში დააგროვეთ და რომელსაც აუცილებლად შესთავაზებთ საქართველოში ქართულ მომხმარებლებს, რომელსაც დანერგავთ, ასე ვთქვათ, ქართულ სერვისს, ქართულ მომსახურებაში. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს უკვე მიმდინარე დისკუსიები, მოლაპარაკებები და შემდეგ წელს უკვე გვექნება უფრო დეტალური გეგმა იმასთან დაკავშირებით რა უნდა გავაკეთოთ და რა ტექნოლოგიები უნდა ჩამოვაყალიბოთ შევქმნათ საქართველოში. Fantastic. Mr. Lindberg, tell us a bit Button Lindberg, მოგვიყევით უფრო მეტი capacities or possibilities in relations of იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ, რათა გაუზიაროთ თქვენი ევროპული გამოცდილება საქართველოში, და მე აქცენტს ვაკეთებ არა მხოლოდ საქართველოს გეოგრაფიულ მდებარეობაზე, არამედ თქვენს ფართო გამოცდილებაზე, რომელიც მოიცავს რეგიონის უზარმაზარ ქვეყნებს. What's happening these days is მე ვფიქრობ, რომ ამ დღეების განმავლობაში, უკანასკნელ პერიოდში ჩვენ ვხედავთ რეგულაციებს და უფრო გამკაცრებულია ეს რეგულაციები საქართველოში. which is it's easy to say that you look to Europe when developing the და ჩვენ შეგვიძლია ამგვარი პარალელი გავავლოთ ევროპის ისტორიასთან, როდესაც ქვეყნები ვითარდებოდნენ. ჩემი აზრით, ტექნოლოგია უმთავრესი საფუძველია იმის, რომ სამომავლოდ განვითარდეს ამ მხრივ ქვეყანა, თუმცა არა მხოლოდ ტექნოლოგია იქნება გამოწვევა, არამედ ადამიანების უნარი, რომ გამოიყენონ ეს ტექნოლოგია, რადგან მათ მოუწევთ ადაპტირება. და ეს იქნება სწორედ ჩვენი საქმიანობის სამომავლო აქცენტი. მე ყოველთვის ვფიქრობ იმ ადამიანებზე, რომლებსაც უწევთ ახალი უნარების შეძენა, ერთგვარი განვითარება და სიტუაციური მორგება. და იმასთან ერთად, რომ თაობები იცვლება, ახალგაზრდები დღესდღეობით საქართველოში გამოირჩევიან საკუთარი ადაპტირების უნარით, მათ შეუძლიათ საკმაოდ ადვილად აითვისონ თანამედროვე ტექნოლოგიები და რომ შევაჯამო ჩვენ ვემსახურებით klientებს და klientები გვიბრუნებენ სარგებელს და ხარისხი რა თქმა უნდა არ მცირდება, რადგან ეს არის ერთგვარი უმთავრესი დანიშნულება ჩვენი მომსახურებისა, რომ ხარისხი დარჩეს უცვლელი. ან გაუმჯობესდეს. ამჟამად ჩვენ მუშაობთ ახალგაზრდა ადამიანებთან და სწორედ ეს იქნება ჩვენი სამომავლო გამოწვევა, რომ დავეხმაროთ მათ. საქართველოში BDO ვცდილობ, რომ შესაბამისი ეპითეტი ვიპოვო. საკმაოდ პროაქტიული ორგანიზაციაა, იცავს განსხვავებული მიმართულების ბიზნესებს, იქნება ეს პარლამენტის რეგულაციებისა თუ სამთავრობო რეგულაციებისაგან. Similar relations there or და ამიტომაც მაინტერესებს ამგვარი დამოკიდებულება გააჩნია თუ არა ორგანიზაციას რეგიონის მასშტაბით, თუ ეს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში ხდება. საკმაოდ კარგი შეკითხვაა. I wish quite a lot of other people in BDO are also very able to watch this because და უამრავი ადამიანი სწავლობს ამ შეკითხვაზე პასუხს და აკვირდება ამ მოვლენებს. ამ ადამიანების უმრავლესობას გააჩნია საკმაოდ კარგი ექსპერტიზა საქართველოს ფირმაში. მათ გააჩნიათ ძალიან კარგი საბაზრო პოზიცია.
and they are, sitting in the front of the chair. ისინი კიცად დგანან საკუთარ პოზიციებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ისინი იძლევიან იმის მაგალითს, როგორ უნდა განავითარო ბრენდი, როგორ უნდა განავითარო კომპანია. და მე მუდამ ყვებიან ამ ისტორიას, მათი საქმიანობის შესახებ, სადაც არ უნდა მოვხვდე. From Morton's point of view regarding company. Local one. თქვენ გასაგებია ბატონი მორტონის ხედვა რეგიონულ კომპანიასთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა მეორე სტუმართან გადავიდე შეკითხვით. მოგვიყევით თქვენი სამომავლო გეგმის შესახებ, თქვენი სამომავლო ხედვის შესახებ, რადგან მე ვიცი, რომ თქვენი გრძელვადიანი მიზნები არის საკმაოდ ამბიციური, შეგიძლიათ თუ არა გარკვეული პრიორიტეტების განსაზღვრა, რომელიც გააჩნია ვიდეო საქართველოს ქვეყნის მასშტაბით. First of all, we have a kind of vision პირველ რიგში ჩვენ გაგვაჩნია ერთგვარი ხედვა, რომელიც მოიცავს 2020 წლამდე პერიოდს და ეს გულისხმობს იმას, რომ უნდა გავფართოვდეთ, მაგრამ ზოგადად რომ ვისაუბროთ, ჩვენ ვაპირებთ მივაწოდოთ ჩვენს კლიენტებს უფრო სიღრმისეული ინფორმაცია მათი მონაცემების შესახებ. ჩვენ გვაქვს უამრავი კომპანია, რომლებიც აწვდიან მონაცემებს მომხმარებლებს, მაგრამ ის გზები, რომლითაც ისინი ამ მონაცემებს იყენებენ, არ არის საუკეთესო, არ არის სრულყოფილი. სწორედ ამას ვცდილობ ჩვენ თუ როგორ უნდა გავაანალიზოთ მონაცემები და როგორ უნდა გავუადვილოთ ბიზნეს მფლობელებისათვის და ბიზნესმენებისათვის ინფორმაციის გადამუშავების პროცესი. ჩვენ ვცდილობთ მათ მივაწოდოთ ყველანაირი პროდუქტი, რომელიც მათ სჭირდებათ. და მეორე ნაწილი ჩვენი ხედვისა დაკავშირებულია უსაფრთხოებასთან, იქნება ეს კიბერუსაფრთხოება, ინფორმაციის დაცვის მხრივ უსაფრთხოების გამკაცრება. და ეს არის ის რისი ნაწილიც ვართ დღესდღეობით, რადგან ეს გლობალურად უფრო და უფრო პრიორიტეტული ხდება ეს საკითხი. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს საკმაოდ ძლიერი გუნდი გლობალური მასშტაბით, განსაკუთრებით ნორვეგიაში და ჩვენ ვცდილობთ მათი ექსპერტიზის გაზიარება საქართველოს მასშტაბით. ეს არის ერთგვარი ნაწილი ჩვენი იდეისა. და რა თქმა უნდა ჩვენ ვაპირებთ გადასახადების აუდიტს სამომავლოდ პოზიციების გასაძლიერებლად. დიდი მადლობა. საკმაოდ საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. იმედი მაქვს თქვენს მიიღეთ სიამოვნება ჩვენთან ვიზიტით. ჩემთვის პატივი იყო ლინდბერგი ვიდეო იმეის ახალი ხელმძღვანელი და ზურაბ ლალაზაშვილი ვიდეო საქართველოს მართველი პარტნიორი ვსტუმრობდნენ. ვიდრე მას გავაცილებთ დათკბით TV პირველზე რეკლამით ისიც კი საინტერესოა. მილიონამდე საერთაშორისო მოგზაური 11 თვეში, ახალი რეკორდები ტურიზმში და ჩაშლილი სტატისტიკა. რატომ გახდა საჭირო ახალი თანამდებობა თვითმმართველობის ორგანოში? რაჭა ჩემო სიყვარულოს თემატიკაზე ფილმი შესაძლოა ჩინელებმა დააფინანსონ. თვეში საქართველოს 6,954,922 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, 1 მილიონით მეტი ვიდრე გასულ წელს. შინაგან საქმეთა სამინისტროს დათვლებით ვიზიტორების რაოდენობამ, რომელმაც 24 საათი და მეტი დაჰყვეს საქართველოში, 3 მილიონს გადააჭარბა, რაც 7,1371-ით მეტია გასული წლის იანვარ-ნოემბრის მაჩვენებელზე, ანუ ზრდა 27%-ს აჭარბებს. საქართველოში ჩამოსვლის კუთხით პოზიტიური ტენდენცია ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებებიდან ზრდის კუთხით გაერთიანებული სამეფო, ავსტრია, ნიდერლანდები, ესპანეთი, საფრანგეთი და გერმანია გამოირჩევა. განსაკუთრებული ზრდა დაფიქსირდა იორდანიიდან 327%-ზე მეტით, საუდის არაბეთიდან თითქმის 166%, ქუვეითიდან 152.4%, ირანიდან 121%, ინდოეთიდან 66.9%-ზე მეტი, უზბეკეთიდან თითქმის 58%, ჩინეთიდან 53%-იანი ზრდა და შტატებიდან
პროცენტიდან 24%-ზე მეტია მატება. 2017 წლის იანვარ-ნოემბრის თვეში ყველაზე მეტი ვიზიტი აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, რუსეთიდან, თურქეთიდან და ირანიდან არის განხორციელებული. რაც შეეხება მხოლოდ ნოემბერს, საქართველოს 524,108 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც 64,851-ით მეტია წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით, აქ ზრდა 14%-იანია. ნოემბრისთვის მაჩვენებლით იმ უცხოელი მოგზაურების, ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათზე მეტი დაჰყვეს ქვეყანაში, 201,056 შეადგინა, რაც თითქმის 36,100-ით მეტია 2016 წლის ნოემბრის მაჩვენებელზე, პროცენტულ ჭრილში კი 22%-იანი ზრდა დაახლოებით. ნოემბრის თვეში ყველაზე მეტი ვიზიტი სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, რუსეთიდან და ირანიდან არის განხორციელებული. ტურიზმი, რა თქმა უნდა, სხვა სფეროებსაც ეხება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი მომავალ კვირაში უკვე მესამე მემილიონე მგზავრს მიიღებს. იანვარ-ნოემბრის მონაცემებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა 2,943,417 მგზავრს უმასპინძლა, ხოლო მესამე მემილიონე მგზავრს უკვე დეკემბრის მეორე კვირაში ელოდებიან. ამ რაოდენობის მგზავრი თბილისის საერთაშორისო აეროპორტს ბოლო 20 წლის განმავლობაში არ მიუღია. შესაბამისად, მომავალ კვირაში აეროპორტი უკვე რეკორდს დაამყარებს. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში შესატანით სრულებებისთვის მომზადებული კანონპროექტის განმარტებით ბარათში წერია, რომ ახალი თანამდებობის შემოღების მიზანი საკრებულოს ფრაქციების პოლიტიკური კურსის გაძლიერებაა. ამასთან პოსტი ფრაქციებს დაეხმარება თავიდან აიცილონ საქმიანობის შეფერხების რისკი. ამისთვის ინიციატივის ავტორების გათვლით 64 მუნიციპალიტეტში ერთ თვეში ჯამურად დაახლოებით 226,000 ლარი უნდა დაიხარჯოს, რაც წელიწადში 2,5 მილიონ ლარს აღწევს. თავდაპირველად კანონპროექტში ჩაწერილი იყო, რომ ფრაქციის ყოველ 5 წევრზე ერთი მოადგილის არჩევა ხდებოდა შესაძლებელი. თუმცა კანონპროექტის ერთ-ერთი ავტორი ამბობს, რომ ეს ჩანაწერი გადამუშავებულ ვერსიაში შეცვლილი იქნება. პირველად შემოთავაზებაში იყო 4, შემდეგ არაუმეტეს 4-ისა, მერე არაუმეტეს 3-ისა. ეხლა გადავწყვიტეთ ესეთი სქემა შევთავაზოთ პარლამენტს ინიციატორებმა, რომ ნებისმიერ ფრაქციას მიუხედავად მისი წევრების რაოდენობისა, აპრიორი ყავდეს ერთი მოადგილე, ოღონ 9 წევრის ან უფრო მეტის არსებობის შემთხვევაში დაემატოს მეორე, ხოლო თბილისში იქნება ჩანაწერი თბილისის შემთხვევაში არაუმეტეს 3-ისა. გრიგოლ ლიულაშვილთან, რა თქმა უნდა, დაისვა კითხვა, თუ რას გულისხმობს ის კონკრეტულად პოლიტიკური კურსის გაძლიერებაში. აღმოჩნდა, რომ მთავარი ძირითად პოლიტიკური პარტიების ფინანსური წახალისების მექანიზმის შექმნა და რეგიონებში პარტიული აქტივების კიდევ უფრო გაძლიერება. თქმაოდ მინელებულია პოლიტიკური ცხოვრება რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში. ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ძალიან ძნელია ხო იმ მიგრაციული პროცესების ფონზე, ასე რომ ვთქვათ, ინტელექტუალური ნაწილისაგან პრაქტიკულად დაცლილია რეგიონები, მათ შორის უჭირთ პოლიტიკურ პარტიებსაც, რომ ადგილზე დაამაგრონ ესეთი პოლიტიკურად აქტიური თავიანთი წევრები. შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში იქნება პრობლემა იმისა, რომ ანაზღაურებადი კადრი ძალიან ცოტა რაოდენობით არის. ჩვენ მინდა პოლიტიკურად აქტიური პირები წავახალისოთ, პარტიები წავახალისოთ. დამერწმუნეთ ქართულ ოცნებას, მართლ ძალას ამის პრობლემა არ აქვს. ეს კეთდება წვრილი, ასე ვთქვათ, წვრილი ცოტა შეიძლება შეურაცხყოფელი სიტყვა იყოს. ანუ უფრო ნაკლებად გამოკვეთილი პარტიების განსავითარებლად. საქართველოს შვეიცარიას შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მომავალი წლის დასაწყისში ამოქმედება. ამის შესახებ თბილისში მყოფმა შვეიცარიის პრეზიდენტმა საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრისას განაცხადა პრესკონფერენციაზე. პრეზიდენტმა გიორგი მარგოლაშვილმა აღნიშნა, რომ მაგალითად ვიზა ლიბერალიზაცია, თავისუფალი ვაჭრობის მემორანდუმი, ასევე ეკონომიკური ურთიერთობები, რომელიც ორ ქვეყანას შორის დიდი ხანი არსებობს და სტაბილურია, თუმცა საომალოდ ეს ურთიერთობები გაიზრდება და მომავალი წლის დასაწყისში ვაჭრობის შეთანხმება ამოქმედება და იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი შვეიცარიელი ინვესტორი გამოხატავს ინტერესს საქართველოს მიმართ, რათა კიდევ უფრო უკეთ აითვისონ ქართული ბაზარი, განაცხადა შვეიცარიის პრეზიდენტმა.
შვეიცარიის პრეზიდენტის განცხადებით, საქართველოს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების დიდი შესაძლებლობა აქვს და შვეიცარიული კომპანიები შავი ზღვის აუზის სარგებლობაში დიდ პოტენციალსაც ხედავენ. მან პრეზიდენტმა დორის ლოიდ ჰარდმა საქართველოს პრეზიდენტ გიორგი მარგველოშთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე გაამახვილა ამ საკითხზეც ყურადღება და აღნიშნავს, რომ შვეიცარია ლოჯისტიკური ქვეყანაა, ყველაზე დიდი სარკინიგზო გვირაბი აქვს მთელ მსოფლიოში და მათ შეუძლიათ თავისი გამოცდილება მეგობარ საქართველოსაც გაუზიარონ. რაჯა ჩემო სიყვარულო 20 წლის შემდეგ ამ სახელწოდებით ფილმის გადაღება გასულ წელს საქმის კურსთან საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელმა დავით საგანელიძემ დაანონსა. ის ამბობს, რომ რაჯა ჩემო სიყვარულოს რიმეიკი ბრიტანულ სლოვაკურ საინვესტიციო ფონდს და საპარტნიორო ფონდის თანამშრომლობით უნდა გადაიღოთ. თუმცა დღეს ამბობს და განმარტავს, რომ ეს ფილმი არ იქნება რაჯა ჩემი სიყვარულოს რიმეიკი, თუმცა არსებობს ანალოგიური თემატიკის ფილმის გადაღების იდეა. მისივე თქმით, ფილმის სცენარი უკვე მზად არის, შერჩეულია ფილმში ძირითადი როლის შემსრულებელი პერსონაჟებიც, კომერციული ინტერესებიდან გამომდინარე კი არ გამორიცხავს, რომ ფილმის დაფინანსებაში ფონდიც ჩაერთოს. გადაღების პროცესში მონაწილეობის ინტერესს, როგორც აღმოჩნდა და როგორც თავად დავით საგანელიძე ამბობს, გამოთქვამს ჩინეთის სახელმწიფო კინემატოგრაფიაც. ის აცხადებს, რომ არ არის გამორიცხული ფილმის გადაღებაში სწორედ მათი თანამონაწილეობაც ვიხილოთ. ეს არ არის რემეიკი რაჭა ჩემო სიყვარულოს. ეს არის ისევ სლოვაკურ ქართული ფილმის შექმნის იდეა, ხასუსვა იდეა, რომელიც იქნება ისევ ამ ორი ქვეყნის წარმომადგენლების მეგობრობაზე, სიყვარულზე, ლამაზ ისტორიაზე. ფილმის სცენარი თითქმის დაიხვეწა, შერჩეულიც არიან ძირითადი როლის შემსრულებლები. ახლა ჯგუფი მუშაობს ფინანსური მოდელის შეკვრაზე, სიამოვნებით მივიღებთ მონაწილეობას, თუ ამის საშუალება გვექნა, იმიტომ რომ ჩვენ მოგეხსენებათ მხოლოდ კომერციულ პროექტებს ვაფინანსებთ და თუ კომერციული ნაწილი გამოიკვეთა და ჩვენ დავწმუნდით ამაში, მაშინ შეგვიძლია დავაფინანსოთ. ბოლო ჩინეთში ჩემი ვიზიტის დროს მქონდა შეხვედრა ჩინეთის სახელმწიფო კინემატოგრაფიის ხელმძღვანელობასთან პირველ პირთან. არაა გამორიცხული, რომ ამ ფილმშიც მათ გარკვეული მონაწილეობა მიიღო. განათლებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებით სკოლების მონიტორინგის პროცესში საპატრულო პოლიცია ჩაერთვება. შეიქმნა უწყებათაშორისი კომისია, რომელიც არასრულწლოვანებისათვის ფსიქოლოგიური და საკონსულტაციო სერვისების უზრუნველყოფაზე იმუშავებს. იგეგმება კონფლიქტების პრევენცია, მართვის და მედიაციის პროგრამების დანერგვაც. ამ თემაზე განათლების მინისტრმა ბრიფინგი გამართა. რა თქმა უნდა, ბრიფინგს თათია ჩაფიჩაძე ესწრებოდა და დეტალები ვნახოთ მის რეპორტაჟში. გადაწყდა, რომ საწყის ეტაპზე სკოლების უსაფრთხოების მონიტორინგში ჩაერთვება საპატრულო პოლიცია. სკოლებში მანდატური სამსახურის როლი გაძლიერდება, უსაფრთხოების მონიტორინგში კი საპატრულო პოლიცია ჩაერთვება. როგორც განათლების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა განმარტა, სკოლების მიმდებარე ტერიტორიაზე კონტროლი მნიშვნელოვნად გამკაცრდება. ასევე ცნობილი ხდება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით შეიქმნა უწყებათაშორისი სამუშაო ჯგუფი, რომელიც პრევენციის კონკრეტულ გეგმასა და პროცესულ კოორდინაციას გაუწევს. გააქტიურდება მუშაობა სკოლებში პრევენციული, საგანმანათლებლო და საინფორმაციო აქტივობების, საზოგადოებრივი წესრიგის და სასკოლო დისციპლინის დაცვის, ბულინგისა და ძალადობის წინააღმდეგ. ჯგუფი ასევე იმუშავებს არასრულწლოვნებისთვის ფსიქოლოგიური და საკონსულტაციო სერვისების უზრუნველყოფაზე. დაინერგება კონფლიქტების პრევენცია, მართვის და მედიაციის პროგრამები. 24 საათიან რეჟიმში იმუშავებს ფსიქოლოგიური სამსახურის ცხელი ხაზი. ბოლოდროინდელი ტრაგიკული შემთხვევების მიზეზებზე საუბრობს სკოლა ჰამილტონის დამფუძნებელი. გიამურღული ამბობს, რომ პრობლემა მენტალურ აზროვნებაშია, რომელიც ხშირ შემთხვევაში კანონის დამრღვევებს, კანონის დამცველებზე მეტი სიმპათიით უყურებს. ძალადობრივი ქმედებების მინიმუმამდე შემცირებისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხებად სახელდება აღზრდის პროცესში ოჯახის ჩართულობა და სკოლასთან სამართალდამცველების მჭიდრო კავშირი. მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ორი სისტემის, სამართალდაცვის სისტემისა და განათლების სისტემის მჭიდრო კოორდინაცია, საიმისოდ, რომ თუ კი სადმე რეციდივი არსებობს,
ამგვარი მენტალობის გამოვლინების, ვინმეს დაჩაგურის, ვინმეზე გაბატონების სურვილი სადაც ჩანს, სადაც არის ძლიერად გამოხატული ან თუნდაც სუსტად გამოხატული ბულინგის შემთხვევები, აი იქ აუცილებელია მე ვფიქრობ მკაცრი მიდგომები, იმიტომ რომ ახლა ბოლო დროს საუბრობენ ხოლმე რაღაც ფსიქოლოგთა ჩართულობაზე, მანდატურის სამსახურზე ასე შემდეგ, ეს ყველაფერი აბსოლუტურად არასაკმარისია. ხორაბას ქუჩაზე მომხდარ ფაქტს ეხმიანება გაეროს ბავშვთა ფონდიც. როგორც იუნისეფის კომუნიკაციების პროგრამის ხელმძღვანელი მაია ქურციკიძე ამბობს, მთავარი პრობლემა ბავშვთა მიმართ ძალადობრივი ფონის არსებობაა და შესაბამისმა ინსტიტუტებმა სწორედ ამ პრობლემის აღმოფხვის მიმართულებით უნდა იმუშაონ. უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი არის პროფესიონალები კარგად იცნობდნენ თავიანთ ვალდებულებებს. კვლევები დასტურდა, რომ ისინი არ იცნობენ თავიანთ ვალდებულებებს კარგად თუ რა ევალებათ მათ სახელმწიფო მექანიზმის ფარგლებში, რომელიც მათ ავალდებულებთ, რომ გამოავლინონ ბავშვის მიმართ ძალადობის ფაქტები და მოახდინონ დროული რეაგირება. ასევე მნიშვნელოვანია ისინი მიჯნავდნენ დისციპლინას და ძალადობას ერთმანეთისაგან. ამის აუცილებელია, რომ მასწავლებლთა გადამზადების საუნივერსიტეტო პროფესიული პროგრამებში იყოს გათვალისწინებული ძალადობასთან დაკავშირებული საკითხები, რომ მათ ჰქონდეთ ეს ინფორმაცია. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს გაუჩნდათ სისტემის მიმართ ნდობა, ისინი არ ენდობიან დღეს სისტემას და ამიტომ არ ეუბნებიან თუ ისინი პრობლემების წინაშე დგანან. ამ დროისთვის ქვეყანაში მოქმედი 2084 საჯარო სკოლიდან მოსწავლეთა უსაფრთხოებას 1300-მდე მანდატური 557 სკოლაში ცდილობს. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ყველას. ეხლა უკვე საკმაოდ საინტერესო საერთაშორისო ანალიტიკის დროა. მე როგორც ვხვდები, ყველაფერი არის მზად საიმისოდ, რომ გოგა მელიქიძე, ჩვენი პარტნიორი და მეგობარი შემოგვიერთდეს გალტენტაგარტის სათაო ოფისიდან, აი ისიც დილა მშვიდობის გოგა. მიხარია ყოველთვის შენი ნახვა. დილა მშვიდობის გიორგი. ამასობაში Goldman Sachs-ის ანალიტიკოსების მოსაზრებით ჩემო გოგა, ის რაც ახლა გლობალურ ფინანსურ ბაზრებზე ხდება, მსოფლიო ბირჟებს არ ახსოვთ. და ამის შესახებ დარჩენილია მხოლოდ ერთი გზა. დაღმასვლა. აი როგორი შესავალი გაგიგეთე. მაგრამ ეს Goldman Sachs-ის ანალიტიკოსები არიან, მათ მოსაზრებებს ხშირად ვეცნობით, საიმისოდ რომ მეტი წარმოგედგენა შეგვექმნა სხვა მოსაზრებებს შორის, რა ხდება მსოფლიო ბირჟებზე და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში გუშინ დამტკიცებული პაკეტი სენატის მიერ, რომელიც სრულად უპრეცედენტოა 1986 წლის შემდეგ არ ყოფილა ესეთი პრეცედენტი, არ დარჩება შენი ყურადღების მიღმა. გოგა მელიქიძე, მოგუსმენთ მას გალტენტაგარტის სათაო ოფისიდან. გიორგი მოგესალმები კიდევ ერთხელ მივესალმები ტელემაყურებელს. შენ ძალიან სწორად აღნიშნე ორივე ფაქტორი რეალურად. ერთი რომ ამერიკაში და მთელ მსოფლიოში განვითარება და ეკონომიკებში ბაზრები საკმაოდ გაძვირებულია და გაზრდილია, ესეთი რამე მართლა არავის არ ახსოვს. მთელი ეკონომისტების და ფინანსისტების და ასე ვთქვათ მანი მენეჯერების ელოდებიან, როდის მოხდება ბაზარზე კორექცია და რა იქნება ამის მთავარი გამსაზღვრელი მიზეზი. თუმცა ეს ერთი მხრივ ესეთი მოლოდინებია და მეორე მხრივ როგორც შენ აღნიშნე, ამერიკამ მიიღო საკმაოდ უპრეცედენტო საკადასახადო რეფორმის პაკეტი, რომელიც ამერიკულ კომპანიებში საკმაოდ კარგად ამცირებს გადასახადებს და ეს ერთის მხრივ რომ ეს მოლოდინების ნაწილი იყო და ეს მოლოდინი გამართდა და გასულპირა სწორედაც მაგიტომ დავინახე ჩვენ Dow Jones-ის ისტორიული მაქსიმუმზე და ასევე ამ ყველაფრის გამსაზღვრელი არის ის როგორც წინა მიმოხილავში ვთქვი რომ სოფლიოში რეალურად კრედიტი ისევ ძალიან იაფია, ანუ შეიძლება ითქვას რომ კრედიტის ხელმისაწვდომობა და ფასზე ფულის ფასი ისევ ძალიან იაფია, რაც ასევე კიდე მეორე მხრივ ასე ვთქვათ კაპიტალის ბაზრებს უწყობს ხელს რომ ისინი გაიზარდონ. მოდი მიმოვიხილავ გასული კვირის ბაზრებს, როგორც აღნიშნე Dow Jones-ი კიდევ ერთხელ გაიზარდა თავის ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია, სწორედაც ამ საკადასახადო რეფორმის გამო, რომ საკადასახადო რეფორმა რეალურად გამართდა და სენატმა მას ხელი მოაწერა. დავინახეთ და Dow Jones-ი გაზრდილია წლის დასაწყისამდე დაახლოებით 20%-ით, S&P გაზრდილია 15% და Nasdaq-ი გაზრდილია 30%-ით. Nasdaq-ი ოდნავ შემცირდა ფასში, რაც როგორც ანალიტიკოსები ეხლა საკმაოდ სწორად აღნიშნავენ, Nasdaq-ში ტექნოლოგიური კომპანიები შედის და ტექნოლოგიური კომპანიები უფრო საერთაშორისო დონეზე ვითარდებიან და მათ
მათზე შეიძლება ის ხელა დიდი ეფექტი არ ქონდეს საგადასახადო რეფორმას, შესაბამისად ინვესტორები გამოვიდნენ და უფრო ტრადიციულ ამერიკულ ესე ვთქვათ ძველ ბიზნესებში შევიდნენ, რომლებიც უფრო მეტ ესე ვთქვათ სარგებელს ნახავენ ამ საგადასახადო რეფორმით. ამავდროულად ამ ყველაფერს ასევე ხელს უწყობს მაკროეკონომიკური დინამიკა ამერიკაში. გასულ კვირას გამოვიდა შეიძლება ითქვას წინასწარი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მთლიანი შიდა პროდუქტის და ეს არის დაახლოებით 3.3%, რაც ბოლო 3 წლის განმავლობაში ესეთი კარგი წლიური წინასწარი მაჩვენებელი ამერიკის ეკონომიკას არ ახსოვს, ასევე გაზრდილია წარმოებაც, გაზრდილია საცალო მოხმარებაც და ეს ყველაფერი კიდე ხელს უწყობს ამერიკის ეკონომიკას. ერთი ოსოთ ვიტყვი ნავთობის ფასზე, ნავთობის ფასი ოდნავ შემცირდა გასულ კვირას, მაგრამ ეს ყველაფერი იმიტომ მოხდა, რომ გასულ კვირას მოხდა ოპეკის შეხვედრა და ოპეკის შეხვედრაზე ნავთობის წარმოებელმა და ექსპორტიორმა ქვეყნებმა კიდევ ერთხელ ესე ვთქვათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ისინი არსებულ წარმოების ლიმიტებს შეინარჩუნებენ 2018 წლის განმავლობაში და ეს როგორც მინიმუმ შეინარჩუნებს არსებულ ფასს, რაც ნავთობზე და ნავთობზე ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში ფასი გაიზარდა. და გასულ კვირას იმიტომ შემცირდა, რომ ეს გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას, რომ ინვესტორების გარკვეულ წელს მოლოდინებში იყო და რამე თუ გამართდა ოდნავ ფასი დაკორექტირდა. რამე თუ ნავთობის ფასი ესეთი გადაწყვეტილება მიიღო ოპეკმა, ის კომპანიები, რომლებიც ნავთობის და გაზის წარმოებაში არიან, მათი აქციების გასული კვირის განმავლობაში საკმაოდ და ობლიგაციები საკმაოდ გაიზარდნენ. გადავალ ევროპაზე ვიტყვი ერთ სიტყვას, ევროპაში უნდა დავინახეთ ინდექსების შემცირება, ოდნავი შემცირება, თუმცა ევროპის ბაზრებზეც ინდექსები წლისთან დღემდე დიდ გამოირჩევიან. დაახლოებით 10-13% არის ევროპაში ინდექსები გაზრდილი, ევროპული ინდექსები რაც არის CAC 40 და FTSE სადაც 10% არიან გაზრდილი, FTSE 250, ხოლო STOXX 600 სადაც 10% არის გაზრდილი, ასევე და 13% არის გაზრდილი DAX-ი. ევროპაშიც გასულ კვირას შემცირება ძირითადად განაპირობა იმმა, რომ ევროპელმა ინვესტორებმაც რაღაც ეტაპზე ამერიკა განიხილავს უფრო კარგ საინვესტიციო ბაზრად, ისევ აი ამ საგადასახადო რეფორმის გამო და მინიმუმ გასულ კვირის განმავლობაში გამოვიდა და ძირითადი ფული გადაედინა ესე ვთქვათ ამერიკის კაპიტალის ბაზრებში. ამავდროულად ევროპაშიც ცოტა ესეთი გაურკვევლობა იმ ნაწილში, რომ ბრეგზიტის პროცესი შეიძლება ითქვას, რომ დაიწყო. ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა ამუშავა გარკვეული სტრეს ტესტები ადგილობრივი ბანკების მიმართებაში. იგი ამას აქამდე საკეთებდა, მაგრამ ახლა უფრო მეტად ესე ვთქვათ დაიწყო ამის კეთება და სადღაც 1%-იანი კაპიტალის ზრდა შეიძლება დაუწესოს, რომ ბრეგზიტმა ესე ვთქვათ სუბუქად და მარტივად ჩაიაროს და არ იყოს გამოწვევა ფინანსური სისტემისთვის, როგორც ინგლისური ფინანსური სისტემის, ასევე ევროზონის ფინანსური სისტემისთვის. ამავდროულად ევროზონაში ინფლაცია გამოვიდა 1.3%, რაც ოდნავ დაბალია, ვიდრე ამას შეიძლება ითქვას ანალიტიკოსები და მაკროეკონომისტები ელოდებოდნენ და აი ესეთი სიტუაცია ევროზონაში ოდნავ ესე ვთქვათ გუნდოვან სურათს ქმნის და ინვესტორებმა რომ დაინახეს, რომ ამერიკაში საგადასახადო რეფორმა რეალურად გაკეთდა, თანხები გადაედინა ამერიკის კაპიტალის ბაზრებში მინიმუმ გასული კვირის განმავლობაში. რაც შეეხება იაპონიაში გრძელდება ეს ესე ვთქვათ ეკონომიკური ზრდა. ბოლო 7 კვარტალია იაპონიაში შეუცებადი ეკონომიკური ზრდა არის, კაპიტალის ბაზრები იზრდება. ნიკეი 225, რომელიც უმსხვილესი იაპონური ინდექსია, გაზრდილია დაახლოებით 20%-მდე, ხოლო შემდეგი იაპონური ინდექსია TOPIX-ი, რომელიც დაახლოებით აერთიანებს წვრილ კომპანიებს, გაზრდილია 25%-მდე და იაპონიის კიდევ ერთხელ სტაბილური ეკონომიკისთვის, ისეთი ეკონომიკა როგორც იაპონია, ამ ხელას დები კაპიტალის ბაზრებზე წლის განმავლობაში საკმაოდ უჩვეულოა. ეკონომიკაც კარგად მოქმედებს იაპონიაში, რეალურად გაზრდილია როგორც წარმოება, ეკონომიკური ზრდა, საცალო მოხმარება, ასე ვთქვათ, საგარეო ვაჭრობა და ამ მთელ ამ ფონზე იაპონიის ცენტრალური ბანკი საკმაოდ სწორ განცხადებას აკეთებს, რომ თუ მათმა დაინახეს, რომ ინფლაცია მათ ტარგეტირებული ინფლაციაზე რაც 2%-ია, ამაზე მეტი იქნება, ისინი გამოიყენებენ მონეტარული პოლიტიკის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პოლიტიკას ჩართავენ და დაიჭრენ ეკონომიკური ზრდას და ინფლაციასაც. რაც შეეხება სხვა ჩინეთზე ვიტყვით სიტყვა, ჩინეთის ეკონომიკაზე სულ არის მოლოდინები, რომ როდისღაცა დაიწყებს შემცირებას, თუმცა ბოლო მაჩვენებლებით, ბოლო კვარტლის წარმოების მაჩვენებლებით და სხვადასხვა ეკონომიკური ინდიკატორებით ჩინეთის ეკონომიკა კიდევ გაიზარდა, წარმოება იმაზე მეტია, ვიდრე საშანაო დროს იყო და ფაქტია, რომ ჩინეთის ეკონომიკაში 2017 წელს იქნება საკმაოდ კარგი ზრდა, გასული წელი იყო 9.7%, ეს წელი შეიძლება იყოს მინიმუმ იგივე, თუმცა ნარჩუნდება მაინც ის მოლოდინი განსაკუთრებით დასავლელი ეკონომისტების და ფინანსისტების მხრიდან, რომ
როგორც კი ჩინეთის ეკონომიკაში დაიწყება ეს შეიძლება ითქვას რეფორმა ადგილობრივი კერძო სექტორში კრედიტის მიმართ, რომელიც საკმაოდ მაღალი დოზით არის ჩინეთის ეკონომიკაში, ჩინეთის ეკონომიკაში დაიწყება ესეთი ვოლატილობა მინიმუმ ფინანსურ სექტორში მაინც, იმიტომ რომ ეკონომისტები ელოდებიან რომ ადრე თუ გვიან ჩინეთის სახელმწიფო რაღაც უნდა მოუხერხოს ამ ხელას ცესხს მის კერძო სექტორში და როგორც კი ამ მიმართულებით გარკვეული რეფორმა ჩაერთვება, ეს იმოქმედებს ჩინეთის კაპიტალის ბაზრებზე, მინიმუმ ფინანსურ სექტორზე. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, სამხრეთ აფრიკას მუდისმა არ შეუმცირა საგარეო რეიტინგი, თუმცა S&P-მ შეუმცირა და ეკონომისტები იძახიან, რომ მუდისაც რო შეემცირებინა საგარეო, ესე ვთქვათ, საკრედიტო რეიტინგი სამხრეთ აფრიკისთვის, სამხრეთ აფრიკის ეკონომიკისთვის ეს საკმაოდ რთული გამოწვევა იქნებოდა და მუდისმა რო არ შეუმცირა საკრედიტო რეიტინგი, ადგილობრივი ვალუტა დაახლოებით 3% გამყარდა დოლართან მიმართებაში. ზოგადად ესე ვთქვათ, საერთაშორისო საკრედიტო ორგანიზაციები იძახიან, რომ სამხრეთ აფრიკის ეკონომიკა ცოტა მომენტუმს კარგავს და ესე ვთქვათ, მისი კონკურენტუნარიანობა გარკვეულად კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რაც შეეხება ბრაზილიაზე ვიტყვით, რომ ბრაზილიაში ეკონომიკა გაიზარდა კვარტალის განმავლობაში, მესამე კვარტალის განმავლობაში 0.1%-ით, რაც პატარას და თუმცა კარგია რომ მესამე კვარტალი არ ზიზდება, წლის განმავლობაში და არის 1.6% და ანალიტიკოსები იძახიან, რაც ძირითადად განპირობებულია საცალო მოხმარებით და ანალიტიკოსები იძახიან, რომ ეს ბრაზილიის ეკონომიკის შეიძლება ითქვას ამ ვარდნიდან გამოსვლის პერიოდი იწყება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ გასული წლების განმავლობაში ბრაზილიის ეკონომიკა საკმაოდ მაღალ რეცესიას განიცდიდა. რაც შეეხება პაკისტანზე ვიტყვით, რომ სიტყვას პაკისტანმა გამოუშვა 2.5 მილიარდის ობლიგაციები და მოთხოვნა იყო 8 მილიარდზე და ანალიტიკოსები იძახიან, რომ მიუხედავად პაკისტანის ეკონომიკაში, რომ პაკისტანის ეკონომიკა არ გამოიყურება კარგად, საგარეო, ასე ვთქვათ, ვალუტაში გამოხატული რეზერვების 25% დაკარგეს ბოლო წლის განმავლობაში, მომავალ წელს არჩევნები აქვს. მიუხედავად ესეთი არა ჯანსაღი და დამაჯერებელი ეკონომიკური დინამიკის გამო, მაინც მაღალი იყო პაკისტანის საგარეო, ასე ვთქვათ, ობლიგაციებზე მოთხოვნა, კიდევ ერთხელ 8 მილიარდი იყო და 2.5 მილიარდი აიღეს. და ეს კიდევ ერთხელ მეტყოლებს იმაზე, რაც გიორგი შანახნიშნა, რომ სოფლიოში განვითარებად ეკონომიკებში, განვითარებულ ეკონომიკაში იმდენად გაძვირდა კაპიტალის ბაზარი და იმდენად გაძვირდა შეიძლება ითქვას ყველა აქტივის კლასი, რომ ინვესტორები განვითარებად ეკონომიკების მიმართ საკმაოდ მაღალ ინტერესს იჩენენ. ეს ესე ვთქვათ მაღალი მოთხოვნა არაჯანსაღი ეკონომიკის საგარეო ვალის აი ამ პაკეტის მიღების შემდეგ, რაც გუშინ სენატმა დაამტკიცა მთელი ესეთი ამბების შემდეგ, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ფინანსური ბაზრები საკმაოდ სერიოზულად რეაგირებენ ნებისმიერ არათუ ესეთ მნიშვნელოვან ფისკალურ და ეკონომიკურ გადაწყვეტილებაზე, არამედ Wall Street-ი ყველაფერზე რეაგირებს, ლამის მაიკლ ფლინის მარჯვენა ხელიდან დაწყებული დამთავრებული მაკეინის, არ ვიცი, მომავალი განცხადებით და ეს კონკრეტული გადაწყვეტილება რამდენად შეუქცევაც გახდის იმ ასე ვთქვათ აღმასვლას, რომელიც რთულად გასაგებია ისეთი ანალიტიკოსებისთვისაც, მათ შორის როგორიც არიან თუნდაც Goldman Sachs-ში. ძალიან კაი კითხვა. ჩვენ ვფიქრობთ, ეს ანალიტიკოსებიც ფიქრობენ, რომ ეს გადაწყვეტილება სენატის მხრიდან უკვე ფასში არის ასახული, იმიტომ რომ მთელი ბოლო ერთი წლის განმავლობაში ინდექსები შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ეტაპზე იმიტომ იზრდებოდნენ, რომ მთელი ამერიკის ეკონომიკა ელოდებოდა ამ საკადასტრო რეფორმის განხორციელებას და რომ განხორციელდა ეს უკვე ინდექსებმა ეს გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას, რომ აქამდე უკვე წაიკითხეს და ფასშია ჩადებული. საინტერესოა რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, რაც ინდექსებს შეინარჩუნებს. სხვა შემთხვევაში ჩვენც ვფიქრობთ, რომ კორექცია რაღაც დონეზე ინდექსების განსაკუთრებით განვითარებულ ეკონომიკებში გარდაუვალია ამერიკაში მინიმუმ. ეს გოგა მელიქიძე, გალტენ ტაგარტის ოფისიდან საერთაშორისო საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, მადლობა მას როგორც ყოველთვის საინტერესო ანალიტიკისთვის და სავალუტო მიმოხილვას ვაგრძელებთ უკვე შოთა დიღმელაშვილთან ერთად, სწორედ ის წარმოგიდგენთ ტრადიციულ მიმოხილვის ტრადიციულ კოლაჟს დღეს დიდით. დილავშვიდობის შოთა. დილავშვიდობის დოლარზე საუბრეთ დაასრულეთ, სწორედ სენატზე და მე აი ამით დავიწყებ. დოლარის ფასმა მოიმატა ორშაბათს ძირითადი ვალუტების უმრავლესობის მიმართ. სენატმა საგადასახადო რეფორმის შინაარსი დაადასტურა, გერვანკა სტერლინგიც მეტად გაძვირდა დოლართან ერთად. ამის მიზეზი ბრეგზიტის მოლაპარაკების წარმატებული ეტაპია, ერთ-ერთი ეტაპის დასრულება. ორივე ამბავზე შედარებით დაწვრილებით მოგითხრობთ, დოლარი გააძვირა მოლოდინმა, რომ კორპორაციული გადასახადის შემცირება გაზრდის როგორც ამერიკის
ის ეკონომიკას, ისე ხაზინის შემოსავლებს. მთავრობა მეტად დამოკიდებული გახდება ვალზე, რადგან შეუმცირდება საგადასახადო შემოსავლები და მიმართავს ხაზინას. შეგახსენებთ, წარმომადგენელთა პალატამ კანონპროექტი უკვე დაამტკიცა, სენატი კი საბოლოო ტექსტზე შეჯერდა. ინვესტორები მაინც ფრთხილობენ პარასკევის ამბის შემდეგ. ეროვნული უსაფრთხოების ყოფილი მრჩეველი მაიკ ფლინი მალე ტრამპის წინააღმდეგ ჩვენებას მისცემს. პარასკევს იგი ბრალდებულად ცნეს ფედერალური ბიუროსთვის ცრუ ჩვენების მიცემისთვის, როცა ეს უკანასკნელი მის კომუნიკაციას იძიებდა რუსეთის ელჩთან 2016 წლის დეკემბერში. ფლინმა აღიარა, რომ ტრამპის გუნდის ერთ-ერთ ლიდერს ელაპარაკებოდა რუსეთის ელჩთან საკუთარი კომუნიკაციის შესახებ. ამან დოლარის გამყარებას, მეტად გამყარებას ხელი შეუშალა და რომ დაუბრუნდეთ სავალუტო წყვილებს, დოლარის ფასმა იენის მიმართ იმატა და 2.5 კვირაში უმაღლეს წერტილს მიაღწია. 1 დოლარი თითქმის 113 იენი ღირს, ევროც დოლარის მიმართ თითქმის 9% გაუფასურდა და 1 ევროს ფასი დოლარი და 18.9 ცენტია. გირვანკა სტერლინგის ფასმა კი, როგორც უკვე გითხარით, მოიმატა და დოლარსა და 35 ცენტს გადააჭარბა. მატება დაახლოებით 1 ცენტი იყო. საქმე იმაშია, რომ ბრიტანეთმა და ევროკავშირმა შეთანხმებას მიაღწიეს ირლანდიის საზღვრის პირობებთან დაკავშირებით, რაც აკითხიც ბრეგზიტის შესახებ საუბრებში აქტუალურად რჩებოდა. საბოლოოდ ევროკავშირიდან, ასე ვთქვათ, გასვლის თარიღი 2019 წლის მარტია. პრემიერი ტერეზა მეი საკმაოდ დიდი წნეხის ქვეშაა, რომ დაასრულოს მოლაპარაკებების პირველი ფაზა, რათა შემდგომში ახალ სავაჭრო პირობებზე უკვე ამ წლის ბოლოსთვის საუბარი გაგრძელდეს. სხვათა შორის გირვანკა სტერლინგის მიმართ ევრომაც დაკარგა პოზიციები და კლებამ 9% გადააჭარბა. რაც შეეხება კრიპტოვალუტების ნაწილს, ჩვენ უკვე რამდენჯერმე განვიხილეთ CME გრუპის მიერ ბიტკოინის ფიუჩერსების გამოშვების თემა, თუმცა როგორც ჩანს, CME გრუპის მთავარ კონკურენტსაც არც ძინავს. Chicago Board of Options Exchange, ანუ CBOE, როგორც მას მოკლედ უწოდებენ, მზადაა ბიტკოინის ფიუჩერსების გაყიდვა CME გრუპს გაასწროს. ორივე ჩიკაგოს კომპანია და 10 წლეულებია მოკლედ გამალებული კონკურენცია აქვს. კომპანიის თქმით, მომდევნო კვირას 10 დეკემბერს ეს პროცესი დაიწყება. გასულ კვირას CME-მ თქვა, რომ ბიტკოინის ფიუჩერსების გაყიდვა 17 დეკემბერს დაიწყებ და ამ ამბების გავლენა უკვე ვიხილეთ ბაზარზე. ბიტკოინის ფასი 15 დეკემბრისთვის ჩვენ პროგნოზირებულ 10.000 ნოემბერშივე გადაცდა და შემდეგ საპროგნოზო მაჩვენებლამდე 12.000-მდე მალევე აღწია. შემდეგ თელმა კრიპტოსავალუტო ბაზარმა 20%-იანი კორექცია გაიმცადა და ზრდის განახლების შემდგომ ბიტკოინი უკვე 11.000-ზე მოძრაობს. ამ წუთში არის 11.651 დოლარი ერთი ბიტკოინის ფასი. CME გრუპისა და CBO's საქმეში შემოსვლის შემდეგ და სხვათა შორის Nasdaq-მაც და Moscow Exchange-მაც გაამჟღავნა ზუსტად იგივე გეგმები ფიუჩერსების გაყიდვის შესახებ. ამ სურვილების შემდეგ ამერიკის რეგულატორები დამატებით მონაცემებს აგროვებენ ფასის კვოტებზე. ამ ზომების მიღებით ისინი ცდილობენ ბიტკოინის ფასით манипуляცია აირიდონ თავს და მოკლედ აგიხსნით საქმის ვითარებას, რა განასხვავებს ჩვეულებრივი ფიუჩერსების ბაზრიდან ეს კრიპტოვალუტების ფიუჩერსები. ჩვეულებრივი ფიუჩერსებისგან განსხვავებით, ბიტკოინის ფასები ბევრ უპასუხო კითხვას ბადებს. წესით ბიტკოინის ფასზე გავლენას შესყიდვას უნდა მოეხდინა. ჩვეულებრივი ფიუჩერსების ბაზრისგან განსხვავებით, მაგალითად, რომ განვიხილოთ ოქროს და ნავთობის შემთხვევა, სადაც კლიენტი იღებს პროდუქტს კონტრაქტის ამოწურვისას, ბიტკოინის ფიუჩერსის ფასი საბაზრო ფასით განისაზღვრება იმ მომენტში და თეორიულად შესაძლებელია, რომ შემსყიდველმა კომპანიებმა, ვინც ბიტკოინის ფიუჩერსებს შეიძენს, ფასებზე ზემოქმედება მოახდინოს იმით, რომ პატარა კრიპტოსაფულეებში ბიტკოინზე მოთხოვნა ხელოვნურად გაზარდოს, იქვე მისი მსხვილად შესყიდვის გრძით, ბევრ პატარ-პატარა საფულეში. ამით მისი ფიუჩერსების ფასიც, რა თქმა უნდა, გაიზრდება და მოკლედ ამ ახალ
პროდუქტს ბაზარზე ძალიან ფრთხილად დაამკვიდრებენ. ინდუსტრიაში ჩახედული ადამიანები იმასაც ამბობენ, რომ ფიუჩერსების კონტრაქტების შემოღება ბიტკოინის ვოლატილობას დააგდებს და ვალუტა უფრო სტაბილური გახდება. ეს შესაძლოა კარგი, ძალიან კარგი ამბავი არ იყოს მათთვის, ვინც ბიტკოინს ძალიან სწრაფ ზრდაზე დებს ფსონს ან სპეკულაციურ ინვესტიციად იყენებს. ასეა თუ ისე ერთი დადებითი რამ მაინც დაგვრჩება, ბროკერებს მალე წვდომა ექნებათ ბიტკოინის ფასის შესახებ მონაცემების შედარებით სანდო წყაროზე, CME-ც და CBOE-ც კრიპტო გადაცვლის პარტნიორების საშუალებით რეალური დროის სანდო ფასებს განსაზღვრავენ საკუთარი კლიენტებისთვის. ახლა ბიტკოინის ფასი როგორც მოგახსენებთ 11,651 დოლარია, სხვა კრიპტოვალუტები ასე გამოიყურება, ეთერიუმი 467 დოლარი ღირს, ბიტკოინ ქეში 1551 დოლარი ღირს, რიპლი 25 ცენტს ოდნავ გადაცდა და კაპიტალიზაციით უკვე მეხუთე ადგილზე იმყოფება იოტა, კვლავ ელვისებურ ზრდას აგრძელებს, 20%-იანი ზრდა იყო ბოლო 24 საათის განმავლობაში, მანამდე 25%-იანი იყო გუშინ და ახლა ერთი იოტა ღირს დაახლოებით $3 ცოტა უკლია. გასულ კვირაში, როცა მისთვის ყურადღების მიქცევა გირჩიეთ, ერთი იოტა $1.50-იც არ იყო. ანუ ჩემი რეკომენდაციიდან დღემდე ფასი მინიმუმ 2-ჯერ არის გაზრდილი. არ მახსოვს ზუსტად 4 შაბათს თუ 5 შაბათს იყო ბოლოს, როცა თქვით და აი კაპიტალიზაცია უკვე 7 მილიარდზე მეტი არ 8 მილიარდს უახლოვდება, რითიც გადაუსწროთ Dash-საც, Litecoin-საც და Bitcoin Gold-საც, რომელიც 5 მილიარდ რაღაცა დოლარებით არიან წარმოდგენილები კაპიტალიზაციით, ანუ მთელი ფული რაც არის ამ კრიპტოვალუტებში დაბანდებული. მადლობა შოთას. გოგა მელიქიძესთან ერთად ამ ანალიტიკისთვის. ეხლა კიდევ ერთი თემა, BGO-ს შვილობილი Georgian Global Utilities დირექტორის განცხადებით, ქარის 100 მეტრიანმა ანძებმა, რითაც ქარის სიჩქარეს და სიმძლავრეს ზომავენ, 6 თვიანი წინასწარი შედეგები აჩვენა, რაც ქარის ენერგიის დიდ პოტენციალზე მიუთითებს, განსაკუთრებით საუბარია თბილისის, მარტყოფის, ტყიბულის ტერიტორიებზე. თუმცა გაჩიჩილაძე ამ დროს გიორგი აღნიშნავს, რომ პროექტის დასაწყებად 1 წლიანი დაკვირვებებია საჭირო და საერთოდ გაზაფხულზე ექნებათ კონკრეტული შედეგები. თუმცა მათთან ერთად პროექტის განსახორციელებად მთავრობაზეც ბევრი იქნება დამოკიდებული და განსაკუთრებით ეს ტექნიკური თვალსაზრისით, ეს კი მაღალი ძაბვის ქსელში ელექტროენერგიის მიწოდებას გულისხმობს. სწორედ ამიტომ შეირჩა ის 7 ობიექტი, რომელიც არსებობს, რომ მოხდეს იმ მოცულობის ენერგიის მიწოდება კონკრეტულ ლოკაციებზე, რამდენიც ამ სისტემას ჭირდება. როგორც გაჩიჩილაძე აღნიშნავს, კვლევების საფუძველზე პირველ ეტაპზე 3 წლის განმავლობაში 200 მეგავატის განვითარება მოხდება, რაშიც 250-დან 300 მილიონის ინვესტირებაა დაგეგმილი. სწორედ განახლებადი ენერგიები იყო სხვათა შორის შატო მუხრანში შემდგარი ელენე კვანჭილაშვილის მედიალანჩის კიდევ ერთი თემა და მოდით ნახოთ, რას ამბობს ამ მედიალანჩზე თავად გაჩიჩილაძე. მე აქ ვარ შატო მუხრანში, პირველ ქართულ შატოში, სადაც ბაგრატიონთა დინასტიის გარემო ჰარმონიულად ერწყმის ღვინის დაყენების თანამედროვე 21 საუკუნის სტანდარტებს. ეს ბიზნეს ლანჩია, ისეთი როგორიც აქამდე არ გინახავთ. 21 საუკუნის თემაზე, ქარის ენერგიაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად გაშლილ მაგიდასთან და ვინ გაშლის ამ თემას ჩემთან ერთად იმაზე უკეთ, თუ არა საინვესტიციო ბანკირის, საკონსულტაციო კომპანიის ხელმძღვანელი და ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მოდი გავიცნოთ ლიდერები. არჩილ გაჩეჩილაძე, ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო ბანკირი, რომლის დღის წესრიგშიც დღეს ახალი გამოწვევები და საკმაოდ ამბიციური გეგმებია. 2017 წლის იანვრიდან არჩილ გაჩეჩილაძე ხელმძღვანელობს Georgia Global Utilities, საქართველოში კომუნალური და ენერგეტიკული აქტივების მფლობელ კომპანიას, რომელიც 2-3 წელიწადში აქციების საჯარო შეთავაზებას აპირებს.
ირაკლი ასლანიშვილი 14-წლიანი პროფესიული გამოცდილებით წამყვან კომერციულ ბანკებში 10-წლიანი გამოცდილებით სხვადასხვა აღმასრულებელ პოზიციაზე ირაკლი ასლანიშვილი დღეს საქართველოს ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია და აქტიურად უჭირავს ხელი ბიზნესის პულსზე მთელს ქვეყანაში. ლექსო ალექსიშვილი ერთ დროს თავად საჯარო სექტორის წარმომადგენელი დღეს საჯარო და კერძო სექტორს პროფესიონალური ანალიზით, რჩევებით და რეკომენდაციებით ამარაგებს. BMCG კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელს ლექსო ალექსიშვილს სხვადასხვა დროს ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებად მუშაობის გამოცდილებაც აქვს. არის დღეს სწორი დრო რომ საუბრობდეთ ქარის პოტენციალზე და საქართველოს მიერ ქარის პოტენციალის ათვისებაზე. შესანიშნავი დრო არის სხვა შორის ეხლა ზუსტად, იმიტომ რომ ბოლო 1-10 წელია, შეიძლება მეტიც, როცა წლების განმავლობაში ევროპა და ამერიკაში ხდებოდა სუბსიდირება ქარის ენერგეტიკის და ამ სუბსიდირების შედეგად რაც მასშტაბი აკრეფა იმ დონეზე, რომ განვითარდა ტექნოლოგია იმ დონეზე, რომ უკვე ერთეულზე დანახარჯის კუთხით ჰიდროენერგეტიკას ეჯიბრება, ასე ვთქვათ, და უკვე ტოლს არ უდებს. საქართველოს არ აქვს სრულად ათვისებული ეს პოტენციალი. რამდენად სწორია ამ დროს ქარის პოტენციალზე საუბარი? თუ ჩვენ შევხედავთ ჰიდროენერგეტიკას, ამ შემთხვევაში ტექნოლოგიაც მკაფიოა, დიდი გამოცდილება ჰქონდა და შესაბამისად უფრო მარტივი იყო ამის გაკეთება. როგორც არჩილი ამბობს, თუ კი შესაძლებელი არის, რომ ჩვენ მივიღოთ იმ ტექნოლოგიის მაჩვენებელი, რომელიც მოგცემს ეკონომიკურ ეფექტურობას, ბუნებრივია ეს შეიძლება რომ იქნეს გამოყენებული. თუმცა მე ამ წუთისთვის ჩემს ინფორმაციას დაბრუნებით, რაც ამ წუთისთვის გამოჩნია, არ ვიცი კონკრეტულად რომელ კონკრეტულ პროექტზე შეიძლება იყოს საუბარი, რომელიც მოგცემს ამ აი შესაძლებელია თუ არა, ხო? ანუ ეს არის მთავარი კითხვა. პროექტის წარმატებულობა არის დამოკიდებული ცოდნაზე და კომპეტენციაზე. და ვინც პირველი შეუეხლა ამ მიმართულებაში, შესაბამისი ცოდნით ის უკვე დაიმკვიდრებს ადგილს. რაც შეეხება შეიძლება ითქვას, რომ ეს კომპანია მოღვაწეობს უკვე ამ მიმართულებით, საკმაოდ ამბიციური გეგმებია გაცხადებული. რაც შეეხება ჰიდროენერგეტიკას, ლექსოს დავეთანხმები, რომ მართლაც საქართველოს ყოველთვის იყო, თქვათ, ცოდნით ამ მიმართულებით გამორჩეული, თავისი თქვათ, მდებარეობდა გამომდინარე ჰიდრორესურსებზე წვევიდან გამომდინარე, თუმცა პოტენციალი ახაც რა თქმა უნდა ასათვისებელი არის. საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარებას რო გადახედოთ, ეს არის, თქვათ, ყოველ თვიურ ჭრილში რო გადახედოთ, წლის ჭრილში სეზონურად, საკმაოდ, ასე ვთქვათ, თანაბარი მოხმარება არის. მაშინ როცა ჰიდროენერგეტიკიდან წარმოება არის გაზრდილი მნიშვნელოვნად მაის-ივნისის პარკლებში, როცა მთებში დნება თოვლი. შესაბამისად, მაისამდე, ეს არის იანვრიდან აპრილამდე და სადღაც აგვისტოდან მოყოლებული წლის ბოლომდე, ეს არის 8-9 თვის განმავლობაში საქართველოს ენერგეტიკას აქვს დანაკლისი ელექტროენერგიის, რომელიც ხდება, რომლის შევსებაც ხდება ან იმპორტირებული გაზისგან თბოსადგურებიდან ნაწარმოებები ენერგიით, ან და იმპორტირებული ენერგიით, ხო? და მაის-ივნისში ხდება ამის ექსპორტი. ჩვენ ახალ ჰიდროს როცა ვაშენებთ, ხშირ შემთხვევაში ვერ აღმოფხვრით, ასე ვთქვათ, იმ დანაკლის, რომელიც ჩვენ გვაქვს იმ 8-9 თვის განმავლობაში. მაგრამ დიდი ჰესების შემთხვევაში, რაზეც ეხლა მიმდინარეობს საუბარი. დიდი ჰესები უფრო ხო, ანუ დიდი უფრო შეიძლება რომ აღმოფხრათ, იმიტომ რომ სეზონური, ასე ვთქვათ, დაგროვება ხდება წყლის, მაგრამ ესეთი ტიპის ჰესებს აქვს ძალიან დიდი გავლენა ბუნებაზე და ცოტა რთული ასეთი რაღაცების აშენება, როგორც ვთქვათ, ენგური არის. მაგრამ ქარის ენერგეტიკას ახასიათებს ის, რომ სეზონური კუთხით, ასე ვთქვათ, გაზაფხულზე შემოდგომა და ზამთარში არის ბევრად უფრო ქარიანი, საერთოდ ბუნება, ვიდრე არის ზაფხულის განმავლობაში და ზუსტად კარგად, ასე ვთქვათ, ავსებს იმ ენერგეტიკულ დანაკლის რაც აქვს საქართველოს. აქ თავარი კითხვა არის ის, რომ ეს რამდენად ეკონომიკურად გამართლებულად შეგვიძლია რომ გაკეთდეს. 5 წლის წინ ამაზე პასუხი იყო ცალსახად, რომ ეს არ იყო შესაძლებელი. და დღეს უკვე, ასე ვთქვათ, არის ისეთი სქემები, რომელსაც ჩვენი კომპანია ცდილობს რომ დაამუშავოს და ეს არის ძირითადად დაკავშირებული მასშტაბთან, თუ დიდი რამოდენიმე ასეული მეგავატის, ასე ვთქვათ, ერთიანად დაგეგმარება მოხდა, მაშინ მომწოდებლებიც უკვე ლოჯისტიკურად გადაალაგებენ საკუთარი მოწოდების სქემებს და ასე შემდეგ და ერთეულზე დანახარჯი უკვე ისეთი გამოდის, რომ არ ჭირდება ამას სუბსიდირება. ზუსტად ეს უნდა მოხდეს ალბათ და სწორედ ეს არის ალბათ გააზრებული რა სად კონკრეტულად სად არის ეს ქარი, რომელიც მოგცემს ამ ენერგიას და როგორ მოხდება ამ ტექნოლოგიის და ასე ვთქვათ გამოყენება ისე რომ მივიღოთ მაქსიმალური ეფექტი
და ალბათ რაღაცა გარკვეული გრძელვადიანი პერიოდით, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა 1 წლიანი, 2 წლიანი, 5 წლიანი პროექტი, ხო? ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი, რასაც არჩელი ამბობს და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს უნდა იყოს საფუძველი ეკონომიკური გასაგები ამ საკითხის. ზოგადად ალბათ სადაც ქარია, იქ უნდა იყოს ქარის ელექტროსადგურები. მე რაც მახსოვს და შეხება მქონია ქარის ენერგიასთან, ეს დაახლოებით 4 წლის წინ იყო. ეს ის პროექტი, რომელიც სახელმწიფო განახორციელა, არც თუ ისე შორს ამ ადგილიდან, გორში დიახ. საკმაოდ დიდი ხანი აკურდებოდა ჩვენი კომპანია, მაშინ ამას ერთ-ერთი კომპანია ყურიებდა, სადაც მე მუშაობდი, მქონდა ამას შეხება. იქ იყო სპეციალური ანძა, რომელიც ითვლიდა ამ ქარის ენერგიაში, შემდეგ ხდებოდა ამის ანალიზი. ეს ის დროა, როცა თქვათ, მართლაც არ იყო ცოდნა და ყველა იყო სკეპტიკურად განწყობილი ამ პროექტის მიმართ. საბოლოო ჯამში ახლა ეს პროექტი განხორციელდა. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ეს პროექტი არის დოტაციური, თქვა თავისი მასშტაბიდან გამომდინარე, თუმცა სად შეიძლება ვიყოთ ეს ბევრ ფაქტორზე დამოკიდებული მასშტაბზე, თუმცა ალბათ საშუალოვადიან პერიოდში, რა თქმა უნდა, ქარის და განახლებადი ენერგიის წყაროები ვერ გახდება, თქვა ჩამანაცვლებელი ჰიდრორესურსების. კარგი, მე მაინც ვისარგებლებ და 5 წლის თავზე ისევ აქ შევიკრიბოთ თუ იქნება შესაძლებელი და ისევ იგივე თემაზე ვიმუშავოთ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ იმ მომენტისთვის ჩვენ გეტყვით, რომ რამოდენიმე ასეული მეგავატი, ასე ვთქვათ, განახორციელებთ პროექტები. შვენიერი, მაშინ ხალხს ჩამოგართმევთ, ხო? პირობა რომ გქონდეს. ჩვენ საკუთარ თავს მოვიწვევთ მაშინ 5 წლის თავზე. 5 წლის თავზე. მადლობა. შევთავაზეთ. ადამიანის უფლებათა დაცვის დღისადმი მიძღვნილი კვირაულის თემატიკას ვაგრძელებთ. კვლევა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოს არასამთავრობო ორგანიზაცია SIDA-ს და სახალხო დამცველის აპარატის მიერ დანიის ადამიანის უფლებათა ინსტიტუტის ექსპერტებთან კონსულტაციით ჩატარდა. კვლევა მოიცავს ბიზნესისა და ადამიანის უფლებების თემასთან დაკავშირებულ სხვადასხვა საკითხს, როგორც კანონმდებლობის, ისე პრაქტიკის ანალიზს. სწორედ ამ კვლევის შედეგები დაედო საფუძვლად ბიზნესისა და ადამიანის უფლებების შესახებ 3 წლიან სამოქმედო გეგმას, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვის შესახებ სამთავრობო სამოქმედო გეგმის ნაწილი გახდა. ჩვენი დღევანდელი სტუმარია ნიკოლოზ ბრეგვაძე, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილე და ვისაუბრებთ ამ თემაზე, კვლევაზე, რომელმაც შეიმუშავა რეკომენდაციები ბიზნესებისთვის, მათ შორის ეს ნაწილი ჩვენთვის ყველაზე საინტერესოა, თუ როგორ უნდა დაიცვას კომპანიამ ეთიკა ამ მიმართულებით, როგორ იმუშაოს მონაცემებთან, ისე რომ დაცული იყოს ადამიანის ერთ-ერთი ბოლო წლებში ყველაზე ესეთი აქტუალური უფლება შეგვიძლია, ასე ვთქვათ, big data-ს ეპოქაში, დიდი მონაცემების ეპოქაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ადამიანის პერსონალური მონაცემები იყოს დაცული. რეკომენდაციები, რომელიც შეიმუშავეთ ამასთან მიმართებაში, აი თქვენი გამოცემული ბროშურაც აქ არის და რა რეკომენდაციებია შემუშავებული, რომ ბიზნეს აქვე გავაცნოთ ეთერიდან. მოგესალმებით. პირველ რიგში გვინდა აღვნიშნოთ, რომ ანუ ჩვენი აპარატის სამუშაო სპეციფიკა გვაქვს დაყოფილი კერძო სექტორის მიმართულებით რამოდენიმე ჯგუფად. ეს ჯგუფი მდგომარეობს იმაში, თუ რა მოცულობის მონაცემთა დამუშავება ხდება კომპანიაში და ამის მიხედვით ყავს საშუალო, თქვათ, მცირე და ასევე დიდი კომპანიები. გასულ წლებში ჩვენი პირველი ესე ვთქვათ ნაბიჯები და აქცენტები იყო მიმართული დიდი კომპანიებისადმი, იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე დიდი მონაცემთა დამუშავებლები არიან ქვეყანაში და ამ მიზნით
დღესაც რამოდენიმე აქტუალური სექტორი ყავს გამოყოფილი, ეს არის საფინანსო სექტორი, ჯანდაცვის სექტორი და ასევე სადაზღვევო ინდუსტრია, სადაც ჩავატარეთ ჩვენი მიმართულებით, მხოლოდ არა მარტო თქვა ადამიანის უფლებათა უფრო განზოგადებულ წრეში, არამედ პერსონალურ მონაცემთა დაცვასთან დაკავშირებულ საკითხებზე კვლევა, რამოდენიმე მათგანი ახლაც მიმდინარეობს და ამ კვლევების შედეგად საბოლოო ჯამში უკვე შევთავაზებთ კონკრეტულ მონაცემთა დამუშავებლებს, თემატურ რეკომენდაციებს, მხოლოდ მათთვის მორგებულს. მხედველობაში მაქვს ის, რომ მაგალითად საფინანსო სექტორს იქნებიან ესენი ბანკები, მიკროსაფინანსოები თუ სხვა სუბიექტები, ექნებათ შესაძლებლობა მათ პრობლემატიკასთან დაკავშირებულ თემებზე ამომწურავა და იდენტიფიცირება მოახდინოს ზუსტად რა ესე ვთქვათ ხარვეზები შეიძლება ქონდეთ სამუშაო პროცესში, რა ჯობს რომ გამოასწორონ და ეს რეკომენდაციები ჩვენი მხრიდან მომავალი წლის დასაწყისიდან იქნება უკვე შეთავაზებული. რაც შეეხება საშუალო და თქვა დამწყებ ბიზნესებს, ჩვენ ამ მიმართულებით, როდესაც თქვა საკითხი რადგან გავყოთ ხარჯებს უკავშირდება განსაკუთრებულს ეს საკითხი? პირველ რიგში ჩვენ როდესაც ამ თემაზე მუშაობთ, მაქსიმალურად ვცდილობთ დავიცვათ გარკვეული ბალანსი. მხედველობაში მაქვს ის, რომ ძალიან ბევრი პროცესი, განსაკუთრებით დიდი კომპანიებთან მიმართებაში უკვე დანერგილი არის. თქვათ რაღაც გარკვეული მონაცემთა მიმოცვლა, მათ შორის იგივე საჯარო სექტორსა, თქვათ კერძო სექტორს შორის, ან იგივე ჯგუფის შიგნით, თქვათ ანუ არსებობს კერძო სექტორის ჯგუფები, რომლებიც ჩვილობილი კომპანიების ესე რომ თქვათ მომარაგებას ინფორმაციული თვალსაზრისით პერსონალური მონაცემების კუთხით ახდენენ სხვადასხვა ბიზნეს პროცესის მიზნებისთვის და ამ მიმართულებით ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იმგვარი გადაწყვეტები შევთავაზოთ, რომ მაქსიმალურად თავიდან იქნეს აცილებული რაიმე სახის მნიშვნელოვანი დანახარჯები. პირველ რიგში ეს ეხება შემიძლია აქვე თქვა, ანუ ეს არის ყველაზე მარტივი პერსონალურ მონაცემთა დაცვასთან დაკავშირებული პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავება, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ორგანიზაციისთვის ეს გახდეს ესე რომ ვთქვათ ერთგვარი სავიზიტო ბარათი, არა რაღაც მარეგულირებელი, რაღაც ზედმეტი თავსმოხვეული თქვათ ბიუროკრატია, არამედ მათთვის იგივე ბაზარზე პოზიციონირებისთვის ერთ-ერთი თქვათ იგივე ელემენტი, რომ ის ორგანიზაცია იცავს თავის მომხმარებლების ბარემ სანამ ამ თემას საუბარს გავაგზავნებთ, ისიც თქვათ რა საფრთხეებს შეიცავს ის, რომ ადამიანის პერსონალური მონაცემები არ არის დაცული, რომ მე ამ პრობლემის გადაწყვეტაზე აქედან გავაგზავნოთ საუბარი. მაგალითისთვის შეიძლება ითქვას, აი ისეთი უწყინარ სიტუაციაში, როდესაც თითოეული ჩვენთაგან სადაზღვევო მომსახურების მიზნით, აი ყველაზე ისეთ სენსიტიურ თემას შევეხები, მიდის მაგალითად სამედიცინო დაწესებულებაში და იღებს სერვისს, სამედიცინო მის შესახებ მონაცემების გავრცელების და ვთქვათ ხელმისაწვდომობის საკითხი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც არა მარტო ჩვენთან, არამედ ზოგადად თანამედროვე მსოფლიოში არსებობს. აი, არავის არ აქვს ნამერწმუნედ სურვილი, რომ მისი ნებართვის, მისი სურვილის გარეშე თუნდაც უმნიშვნელო სახის პროცედურის მანიპულაციის თუ რაღაც სამედიცინო ჩარევის შესახებ იცოდეს სხვა პირმა ამ პირთა წრე. მაგალითად, ეხლა როდესაც ჩვენ მივდივართ და აი რო წარმოვიდგინოთ, ხო, ანუ აი კონკრეტული სიტუაცია, მივედით კლინიკაში, მივიღეთ მომსახურება ესე ვთქვათ სადაზღვევო პაკეტის ფარგლებში. შემდგომ ეს ინფორმაცია გადაეცა სადაზღვევო კომპანიას, უნდა მოახდინოს ანაზღაურება, უნდა მოახდინოს თქვათ ანგარიშსწორება. კი ბატონო. შემდგომში ასევე ამ სისტემაში ჩართული არის ჯანდაცვის სისტემა, თქვათ სამინისტროს თუ ესე ვთქვათ სახელმწიფო ჭრილში, სხვადასხვა პროგრამის, სხვადასხვა ესე ვთქვათ პროექტის ფარგლებში იქნება ეს საყოველთაო დაზღვევის თემა თუ სხვა რომელიმე მიზნობრივი პროექტი და აი საკმაოდ გაიზარდა იმ პირთა წრე, ვისაც შეიძლება წვდომა გქონდეს ჩვენს პერსონალურ მონაცემებზე. ამის თავდაცვის საშუალება რა არის? ან პირობითი კოდების შემოღება, როგორც მაგალითად ეროვნული გამოცდების სისტემაში, რაც კოდი ენიჭება თითოეულ ადამიანს და მონაცემებს ისე ამუშავებენ, თუ უკვე დახურული მხოლოდ ერთი ადამიანის თვალისთვის განკუთვნილი გზავნილები, როგორ ხდება ამის პრევენცია? აი რახან უფრო არ განვაზოგოთ, რახან ვახსენეთ ეს ჯანდაცვის სექტორი, გეტყვით, რომ აი ამის ესე ვთქვათ ერთ კონკრეტულ ჰოსპიტალში დამუშავებული ინფორმაციის მომხმარებელთა წრე საკმაოდ ფართო არის. ჩვენ ამჟამად ერთ-ერთი დიდი ჰოსპიტალური ქსელის შემოწმების პროცესში ვართ და გეტყვით, რომ მარტო ანუ მხედველობაში მაქვს არა მარტო ვთქვათ ის სადაზღვევო კომპანიები, რომელთა პროვაიდერსაც წარმოადგენს ეს კონკრეტული ქსელი, არამედ ძალიან ბევრი უწყება, იქნება ეს დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან დაწყებული ჯანდაცვის სამინისტროს ნებისმიერი ვთქვათ იგივე ხარისხის მონიტორინგი და თუ
ასე შემდეგ ძალიან ბევრი სუბიექტი მოიხმარს ამ ინფორმაციას. შესაბამისად, თავარი ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის აი ზუსტად ერთიანი იდენტიფიკატორის ესე რომ ვთქვათ შეთავაზება და მისი დანერგვა, რაც უკვე ხარჯებთან არის თავისუფლად დაკავშირებული, რომ ყველა მომხმარებლისთვის, ანუ ესე ვთქვათ იუზერის დონეზე მომხმარებლისთვის იყოს ერთი და იგივე პირის, ანუ მხედველობაში მაქვს მაგალითად ნიკოლოზ ბრეგვაძის რაღაც მონაცემები, იმგვარი ესე რომ ვთქვათ ციფრთა კომბინაციით, იმგვარი დეპერსონალიზებული იდენტიფიკატორით მათთვის გარჩევადი, რომ ვალდებულების რეჟიმში ვერ მოხდება. ანუ თქვენ ხო ვერ დაავალდებულებთ ამ ხარჯების გაწევას და ამ ფორმით შემდეგ მონაცემების შენახვას. რა შეიძლება იყოს ბენეფიტი თავად თუნდაც აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერთ მაგალითზე კლინიკისათვის, რომ მისთვისაც სასურველი გახდეს ხარჯის გაწევა, იმიტომ რომ ალბათ რთულია ნებისმიერ ბიზნესთან იმაზე ვთქვათ მოლაპარაკება დათანხმება, რომ მან დამატებით ვთქვათ თანხები დახარჯოს რაღაცის გასაუმჯობესებლად, რომელიც პირდაპირ ვთქვათ მის მომსახურებას არ ეხება და ეს კლიენტების რაოდენობას დიდად ვერ გაუზრდის, იმიტომ რომ ეს არ არის ვთქვათ კლინიკის არჩევისას დღეს პრიორიტეტული საკითხი. და აქვე ამ ხარჯების მასშტაბსაც დაახლოებით რო შევეხოთ, იმიტომ რომ არ ვიცი ახლა ტექნოლოგია საკმაოდ მარტივი ჩანს. Google აუთენტიფიკატორზე შეგიძლია მიაბა პირდაპირ და გიწარმოებს ერთჯერად კოდს, რომელიც აღარ გამეორდება. ანუ რა ხარჯებთან არის რეალურად დაკავშირებული და ანას კითხვა ძალიან საინტერესოა, რა არის мотиваცია ბიზნესის, რომ დანერგოს ეს თავის მოდელში. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ პერსონალურ მონაცემების დაცვის შესახებ საქართველოს კანონი ერთ-ერთი ასე რომ ვთქვათ, აი ამგვარი ბალანსის მატარებელი ასე რომ ვთქვათ, სამართლებრივი დოკუმენტი არის, ვინაიდან მასში არის დათქმები, აი მაგალითად როგორიც არის თუ არა პროპორციულად დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, არა, აი თუ არა პროპორციულად დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგალითად იგივე დეპერსონალიზაცია არ ითვლება მიზანშეწონილად და ასე შემდეგ. ანუ საკანონმდებლო დონეზე არის ეს გარანტიები და ვთქვათ, ესე რომ ვთქვათ, მარტო ინსპექტორის აპარატის რაღაც დისკრეციულ ხედვაზე არ არის ეს დამოკიდებული. რაც შეეხება თვითონ აი კონკრეტული ხარჯენობის თვალსაზრისით, აი მარტივ მაგალითს გეტყვით, აი იგივე მეორე მაგალითს, რომელიც შეეხებოდა აი City Park-თან დაკავშირებულ თემას, აი მოგეხსენებათ City Park-ის ვებგვერდზე ხელმისაწვდომი იყო მანქანის სახელმწიფო სანომრე ნიშნის მითითები თქვათ მოძებნა კონკრეტული მე შემეგო თქვენი ავტომობილის სატრანსპორტო საშუალებებს თქვენი ჩემი და ასე შემდეგ. რეესტრში შეგვიძლია რაღაც კარგი სულები. აი გეტყვით და ჩვენ მაგალითად როდესაც მოვახდინეთ ამ კომპანიის City Park-ის შემოწმება, მათთან ერთად გავიარეთ რომ რა ტექნიკური საშუალებები რა ვადაში მათთვის თქვათ მეტნაკლებად რა იქნებოდა კომფორტული, ну რასაკვირველია რაც უფრო ახლო არის ვადა ხარჯების მით უფრო იზრდება, ხო? იქნებოდა შესაძლებელი იმგვარი რაღაც გადაწყვეტების მოძიება, რომ ვებგვერდზე რაღაცა იდენტიფიკატორების კომბინაციით შეზღუდული ყოფილიყო. აი ეს მათ დაახლოებით თუ არ მეშლება 4 თვიანი ვადა და ამ 4 თვიან ვადაში უკვე ანუ ვადამდე შესრულებული არის და დღეს მაგალითად იგივე ნებისმიერი თქვენი შესახებ ესე რომ ვთქვათ თქვენი მანქანის ავტოსატრანსპორტო საშუალების ჯარიმის შესახებ ინფორმაცია შეიძლება ნახოთ მხოლოდ მანქანის ნომრის და პირადი ნომრის ან მანქანის ნომრის და ჯარიმის ქვითრის შესაბამისი ნუმერაციის მითითებით ანუ კომბინაციები განესაზღვრა. შემდგომში ეს რასაკვირველია ანუ ჩვენ არ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება იმგვარად რომ მაგალითად აი დღეს მივიღე გადაწყვეტილება და ხვალვე შეასრულეთ ეს რაც ფიზიკურად უძლებელი შეიძლება იყოს ერთის ხრა მცირე ვადაში მაქსიმალურ დანახარჯებთან იყოს დაკავშირებული და ჩვენი მიდგომა სულ არის ესეთი რომ მოდით აი თქვენ მომხმარებლები ამ შემთხვევაში მაგალითად სადაზღვევო კომპანია და კლინიკა თქვენ შეჯერდით იგივე იდენტიფიკატორზე აი რაც იქნა ნახსენები ეს შეიძლება იყოს უფასო პლატფორმიდან დაწყებული სხვადასხვა თქვათ IAP-დან უფრო ძვირიან პლატფორმამდე მისული და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი უბრალოდ მოთხოვნა არის ის რომ მაქსიმალურად იქნას მონაცემთა უსაფრთხოება დაცული. ანუ ჩვენი ერთ-ერთი მაგრამ ეს მონაცემთა უსაფრთხოება რა ფორმით და რომელ მინიმალურ სტანდარტს დააკმაყოფილებს უკვე ამის არჩევას მაქსიმალურად ვცდილობთ რომ კონკრეტული ორგანიზაციისთვის იყოს არჩევადი და არა თქვათ ჩვენს მე აი მარტო ანეს. რაც შეეხება უკვე აი მინდა ესეც აღნიშნო ანუ წვრილ და საშუალო ბიზნესთან და განსაკუთრებით დამწყებ ბიზნესებთან მიმართებაში. მოგეხსენებათ რომ თქვათ მათ თავიანთი ესე რომ თქვათ ზომიდან და მასშტაბიდან გამომდინარე არ აქვთ იმის ნებისმიერი ხარჯი მათთვის მასშტაბია. რასაკვირველია და ნებისმიერი წამოწყება და იდეა თქვათ იგივე იქიდან გამომდინარე რომ არსებობს რაღაც საკანონმდებლო მოთხოვნები არ არის მიზანშეწონილი რომ თქვათ ჩანასახის შემდგომ განვითარება თქვათ ვეღარ მოახდინოს.
სწორედ ამ მიზნით ევროკავშირისა და გაეროს განვითარების ფონდის ეს პროგრამის ხელშეწყობით ჩვენ შევიმუშავეთ გზამკვლევი, აი ეს დოკუმენტი დამწყები ბიზნესებისთვის, სადაც არის მაქსიმალურად შევეცადეთ არაიურიდიულ ენაზე ყოფილიყო განმარტებული ის დეფინიციები, თუ რა არის კონკრეტულად პერსონალური მონაცემი, რა სავალდებულო ნორმები უნდა იქნეს დაცული იმისათვის, რომ ნებისმიერი თუნდაც მობილური აპლიკაციიდან დაწყებული ნებისმიერი, თქვათ, იმგვარი პლატფორმის შექმნა, რომელიც პერსონალური მონაცემის დამუშავებას მოითხოვს და სტატისტიკა ზუსტად მოწმობს, რომ სტარტაპების საკმაოდ დიდი ნაწილი არის გარკვეულწილად საცალო, თქვათ, რაღაც გაყიდვებთან დაკავშირებით, ან მონაცემთა ანალიტიკასთან რაღაცა დოზით დაკავშირებული და შესაბამისად მათთვის დასაწყისშივე იქნება ეს პროგრამული უზრუნველყოფის დაწერის პროცესიდანვე უკვე უნდა იყოს ხელმისაწვდომი და თქვათ ჩვენი ხედვით მაქსიმალურად გასათვალისწინებელი ის, რაც მერე ხარჯიანობას გაუზრდის. ჩვენ кейსებიც გვახსოვს, როცა ეგრეთ წოდებული dating საიტის პერსონალური მონაცემები გაიჟონა და ბევრი ოჯახი დაინგრა ამერიკაში. ასე რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანია, თუმცა ერთი რამ არის საინტერესო, ანუ ფინანსური სექტორი გასაგებია, სამედიცინო სექტორი გასაგებია, ანუ უფრო ისეთ მონაცემებთან გვაქვს საქმე, რომელიც ბევრ რაღაცას მეტყველებს ადამიანზე, ის რა შეიძინა, რა ჭირს და ასე შემდეგ. რა იქნება შემდეგი ეტაპი, ანუ უკვე ვამთავრებთ, დრო ცოტა გვჭირდება და სამომავლო გეგმებზე ამ სექტორების დაფარვის შემდეგ სტარტაპები ვახსენეთ, რა სფეროები მოექცევა თქვენ თვალთახედვის არეში, სადგა აი ამის შემდეგ უკვე შემდეგი ეტაპი. პირველ რიგში შემიძლია თქვა, რომ აი მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რომ თქვა კონკრეტული ორგანიზაციების ჭრილში იქნეს განხილული, თქვა მონაცემთა დამუშავების საფრთხეები, მაგალითად კონკრეტულ კომერციულ ორგანიზაციაში, ასევე საკმაოდ დიდი გამოწვევებთანაა დაკავშირებული იგივე ბიზნესის სისწრაფის თვალსაზრისით სხვადასხვა უწყებებს შორის ინფორმაციის მიმოწვა. ყველაზე მარტივი მაგალითი არის პირადობის მოწმობის ბაზიდან ინფორმაციის გამოთხოვა იქნება საფინანსო სექტორისთვის თუ სხვა. ახლა აბსოლუტურად ღია. ამ AML არ არის აბსოლუტურად ღია. ეს არის საჯარო რეესტრი კანონით პირდაპირ განსაზღვრული მონაცემების ღიაობა, რომელიც პირდაპირ წერია თუ რა უნდა იყოს ღია. და თქვა ეგ არის იგივე გამჭვირვალობის პრინციპიდან გამომდინარე, რომ თქვა ნებისმიერი პირისთვის იყოს ხელმისაწვდომი ქონებრივი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია და ესე რომ თქვა არ წარმოადგენს დარღვევას, ანუ რაღაცა მონაცემები, რაღაცები რაც შეიძლება ღია იყოს. ან ქონების გადასახადს რაზეც იხდის ეს. არა მხოლოდ ეს არის იგივე გარიგებების თვალსაზრისით, რომ მაქსიმალურად იქნეს არაკეთილსინდისიერი პირების, ესე რომ ვთქვათ, ჩართულობა და ინტერესი მაქსიმალურად იქნეს შემცირებული იგივე პრევენციულად, რომ მე თუ ქონებას თქვენგან ვიძენ, მაქსიმალურად შემეძლოს ყოველგვარი შუამავლების გარეშე შევიდე ვებგვერდზე და წინასწარ ცნობილ ჩემთვის ვებგვერდზე საჯარო რეესტრის ამ შემთხვევაში და მივიღო ინფორმაცია. Forbes-ში ძალიან გვადგება ხოლმე ეს სერიალები. ვესმის ნამდვილად, ანუ ბევრი მიმართულებით შეიძლება იყოს, თუმცა ვფიქრობ, რომ იგივე კომპანიებისთვის მაქსიმალური მომსახურების სისწრაფე რომ იქნება შენარჩუნებული, ამისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ინფორმაცია მიიღოს მათ შორის სერვისების განვითარების სააგენტოსგან, იგივე მაგალითად შემოსავლების სამსახურისგან მოგეხსენებათ თქვენ რომ ერთ-ერთი ბანკის ხარდაჭერით ბიზნეს პორტალი გაკეთდა, რომელიც ანალიტიკურ ინფორმაციას ამუშავებს და ამ ანალიტიკურ ინფორმაციის დამუშავება ხდება შემოსავლების სამსახურიდან მიღებული ინფორმაციით და სწორედ აი ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რისკზე დაფუძნებული მიდგომა გქონდეს, მხედველობაში მაქვს ის, რომ ჩვენი ესე რომ ვთქვათ, დაკვირვების თუ ზედამხედველობის არეალები განსაკუთრებით იმ მიმართულებით იყოს, სადაც ამგვარი მონაცემების მიმოცვლის დამუშავების მეტი საფრთხე არსებობს. დიდი მადლობა. მადლობა მოწვევის. დანარჩენისთვის იხილეთ ბროშურა. ბროშურა. საკმაოდ მოცულობითია მართლა ბროშურა არის 20 გვერდი, დაწვრილებით ახსნილი. დაწვრილებით ახსნილი, როგორ აწარმოოთ 20 გვერდი მაინც წაიკითხე და ეგ იყო. როგორ აწარმოოთ ბიზნესი ეთიკურად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა სტუმრობისათვის ნიკოლოზ ბრეგვაძეს, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილეს მასპინძლობით საქმიანი დილაში. ჩვენ კი მოკლე სარეკლამო პაუზა გველდება წინ და დაგიბრუნდებით გიგა ზედანიასთან ერთად სრულ რამდენი წუთში. ეს დღეებია და იდეაში არა მხოლოდ ეს დღეები ძალიან მიეწყო ჯამში. მას შემდეგ რაც
სახელმწიფო უნივერსიტეტის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტზე ვსაუბრობ სიახლეები ჩვენი ვებგვერდის მკითხველისთვის თუ საქმიანი დილის მაყურებლებისთვის სხვა ჩვენი ტელეპროექტებისთვის სულ ცინცხალ და ახალ ამბებს გთავაზობთ. ჯერ იყო და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ამ რამდენიმე დღის წინ სოფლიოს კვლევითი დაწესებულებების რანგირების სისტემაში კავკასიის რეგიონში მან პირველი ადგილი დაიკავა და გუშინ იყო და ჩვეულებრივი საბჭო შეიკრიბა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის და საზოგადოებამ უმალ სიახლე შეიტყო გიორგი ქადაგიძე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის დეკანის მოვალეობის შემსრულებელი გახდა. ეხლა ისევ დავასწრებ მე ვატყობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ვებგვერდს და სიახლეებს და ამიტომ ძალას არ გავკადნიერდები მაშინ როცა გიგაზე დანია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი არის ჩვენი დილის ეთერის სტუმარი. დილამშვიდობის. არ შეიძლება რომ არ დავიწყოთ გიორგის თემა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ცოტა უფრო მეტი უნდა ვისაუბროთ გიგა მაინც იმ რეიტინგზე და იმ მონაპოვარზე ბოლო კვირეების რითაც გამოგვარჩია მსოფლიოს აკადემიურმა წრეებმა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რეგიონში მოწინავე პოზიცია დაუმკვიდრა. კვლევითი მიმართულებით. მოკლედ მე ესე ვიტყოდი რომ ჩვენ ძალიან გვიხარია ცხადია რომ გიორგი ქადაგიძე რომელიც აქამდე იყო ბიზნესის ფაკულტეტის პროფესორი ახლა გახდა ბიზნესის დეკანის მოვალეობის შემსრულებელი, მაგრამ მე მგონია რომ ეს არის ძალიან ლოგიკური, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვართ სწორედ ის ინსტიტუცია, რომელიც არის მიმართული ცვლილებებზე, დინამიკაზე და ახალი ადამიანების და ძალების შემოყვანაზე, ხო? ეს ძალიან რთულია დიდი ინსტიტუციისთვის, რომელიც ყოველთვის კონსერვატიზმისკენ არის ხომ მიდრეკილი და ასევე ძალიან რთულია სახელმწიფო ინსტიტუციისთვის, რომელიც ხადია არის მიმართული გაქვავებისკენ, ხო? ამიტომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ აი რაღაც ყველაზე დინამიკური უნივერსიტეტის რეგიონში სახელი შევინარჩუნოთ და ეს კვლევა, რომელიც გამოაქვეყნა სიმაგომ, ეს არის საკმაოდ ცნობილი და ავტორიტეტული მსოფლიოში რეიტინგი და რომელიც ეფუძნება ალბათ ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ თუ არა ყველაზე ავტორიტეტულ სამეცნიერო ბაზას, ეგრეთ წოდებულ სკოპოს და აქ უნდა ითქვას ესეთი რაღაც, რომ როგორც კომპიუტერების სამყაროში არის შეჯიბრი Microsoft-სა და Apple-ს შორის, ხო, ისევე სამეცნიერო დატაბაზებში ესეთი შეჯიბრი Thomson Reuters-სა და Elsevieris სკოპოს შორის. და ამ ბოლო დროს ისე ჩანს, რომ სკოპოსი უგებს, იმიტომ რომ განსხვავებით Thomson-ისაგან მან აირჩია არა მხოლოდ ინგლისურენოვან ჟურნალებზე კონცენტრაცია, არამედ უფრო ფართო ჟურნალების რაღაცა ესეთი სპექტრი ჩართო თავის დატაბაზაში. ახლა რა არის ეს მონაცემთა ბაზარის დატაბაზა, ხო? გასაგებად რო ვთქვათ, ეს არის ადგილი, სადაც აღნოსხულია ყველა მაღალი გავლენის ან პრესტიჟული სტატია. როგორ ითვლება ეს სტატიები? ეს სტატიები ითვლება შემდეგნაირად, რომ ჯერ ერთი იმ ჟურნალებში უნდა იყოს გამოქვეყნებული, სადაც გამოქვეყნება რთულია, ანუ ისე არ არის რომ მომინდა და გამომიქვეყნეს, არამედ მიდის რეფერირები ძალიან რთულ პროცესს, რაც უფრო რთულია ეს პროცესი, მით უფრო პრესტიჟულია ჟურნალი. რაც იმას ნიშნავს, რომ ხშირად გიბრუნებენ შენ სტატიას, უნდა გაასწორო და მთელი ეს პროცესი გამოქვეყნების მიმდინარეობს თვეები და ზოგადად წლები. მაგრამ გარდა ამისა ჩემმა ერთმა ნაცნობმა ძალიან გავლენიანმა სტენფორდის პროფესორმა დათვალა თავის დროზე, რამდენი ადამიანი კითხულობს საშუალო სტატიას. და თქვა 4. ამ წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც თვეები წერს ამ სტატიას და შემდეგ აქვეყნებს კიდე წლების განმავლობაში 4 მკითხველის მეტი ამ სტატიას არ აქვს, ხო? ესეთია მეცნიერების მანქანა. ეს კი არ არის ლაპარაკი იმაზე კი არ არის ზედმეტია და არ გჭირდება, ხო? 4 გავლენის მომხდელია. მაგრამ ნუ საშუალოდ 4 ადამიანი კითხულობს. ამიტომაც ეს მონაცემთა ბაზები ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს იმას, რამდენჯერ არის ციტრებული ეს სტატიები და ცხადია, საშუალოდ შეიძლება 4 ადამიანი კითხულობს, მაგრამ კარგ სტატიებს კითხულობს 10, 100 და ხანდახან 10,000, ხო? შესაბამისად, აი ამ ასე ვთქვათ, პერსპექტივების მიხედვით ითვლება ეს სტატიები და შემდეგ მიეწერება ისინი იმ ავტორებს, რომლებიც რაღაცა უნივერსიტეტს ან ინსტიტუციას წარმოადგენენ, ხო? კოუტინგი განსაზღვრელია გიგავანდას. ერთ-ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობაა. კიდე ანუ გავლენა ასე ითვლება ზუსტად. გარდა ამისა, ეს კონკრეტული სიმაგოს რეიტინგი ითვლის ასევე მეცნიერების ბმას ტექნოლოგიასთან. ანუ ლაპარაკია იმაზე, რომ როცა პატენტის მოპოვება ხდება, პატენტის ტექსტში ციტერებულია ხოლმე ეს მეცნიერული სტატიები და რაც უფრო მეტია ციტერებული კონკრეტული ინსტიტუციის
რუსიდან მომავალი სტატია მით უფრო ახლოა ბმა მეცნიერებას და ტექნოლოგიას შორის. და არის ასევე სოციალური გავლენა, რაც უფრო მცირე პროცენტია დაახლოებით 20, რაც უფრო კარგად ხარ წარმოდგენილი ინტერნეტ სივრცეში, იმასაც გიფასებს ეს რეიტინგი, ხო? ანუ ჩვენ ეს ყველაფერი მთელი ეს იდეაში პროცედურებიც გამოდის, ანუ მთელი ეს გზა საკმაოდ რთული რაღაცა ფორმით მეტნაკლებობით გავიარეთ. მოდი ესე ვიტყოდი, კარგი ამბავი ამ სიმაგოს რეიტინგის არის ის, რომ ჩვენ არ დაგვჭიროებია იქ ჩვენი მონაცემების გაგზავნა. იმიტომ არის რეიტინგები, რომლებიც ბოლომდე გაუგებარია რა ზომავს, იმიტომ რომ ცალკეული ინსტიტუტები აგზავნიან თავის მონაცემებს და ზოგმა შეიძლება გააგზავნოს, ზოგმა არ გააგზავნოს და შედარებისთვის რთულია. სიმაგო ითვლს ავტომატურად. ყველა ინსტიტუტს, რომელიც რაღაცა დონისზე მაღალ პუბლიკაციებს აქვეყნებს, ის თავის ბაზაში სიმაგოს დინამიკაში ქართული ნაშრომების სიმაგოდან მაგახსენებთ 96-დან 2012 წლამდე 3.5-ჯერ გაზარდა საქართველოს სამეცნიერო ნაშრომების რაოდენობა. 6-ჯერ გაზარდა მაგალითად ლიტვამ და რუსეთმა 1.3-ჯერ. ანუ რაღაცას უფრო სწორად ვაკეთებ. ანუ მე მოდი ესე ვიტყოდი რა, საერთოდ როცა ლაპარაკია ხო მეცნიერებას და განათლებას საქართველოში, ზოგადად ორ ურთიერთსაპირისპირო პოლუსისკენ არის ხოლმე მიდრეკილი დისკუსია. პირველი არის რაღაცა მანიაკალური პოლუსი, ანუ ეიფორია, რომ ჩვენ ძალიან მაგრები ვართ, ყველაზე ბრწყინვალეები და ამერიკასაც ვთქვათ ჯობნი და ასე შემდეგ და მე არის ამისგან მოსული იმედგაცრუება, ხო, როცა ადამიანები ხვდებიან რომ ეს არა ვთქვათ ჟარგონულად ბოლია, შემდეგ ვარდებიან დეპრესიაში და ამბობენ რომ ჩვენ ყველაზე ცუდ მდგომარეობაში ვარ და არაფერი არ გვივარგა და თითქოს მეცნიერებას არ თქონდა. ხო, სინამდვილეში ცხადია რომ არც ერთია მართალი და არც მეორე. უკეთესად ვართ დინამიკაში ვიდრე მოლდოვა, რუსეთი და ბელორუსი ან ზრდის ტემპით. ნამდვილად, ანუ სინამდვილეში ჩვენს რეგიონში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ მეცნიერული მიღწევების თვალსაზრისით, არ არის ცუდი. ცხადია, ახლა ჩვენ უნდა რეალისტური მიზნები დავისახოთ, ხო? როცა ლაპარაკია მაგალითად იმ უნივერსიტეტზე, რომელიც პირველ ადგილს იკავებს ამ სიმაგოს რეიტინგში, არის ჰარვარდი, ხო? უბრალოდ უმარტივესი შედარება შეიძლება გააკეთო. ჰარვარდი არის დაახლოებით იმხელა უნივერსიტეტის სტუდენტების თვალსაზრისით, რამდენი ახლა არის ჩვენი ტექნიკური უნივერსიტეტი, ანუ GPI, 20,000 ცოტა მეტი სტუდენტი ყავს და მისი ბიუჯეტი აღემატება საქართველოს ბიუჯეტს. ანუ ლაპარაკი წარმოიდგინეთ, ხო, ჩვენ ხო ვუხდით ხელფასებს პოლიციელებს, ჯარს, მასწავლებლებს, ჯანდაცვის ხარჯები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ, ჰარვარდი ამაზე მეტ ფულს ხარჯავს სწავლებაში და კვლევაში. შანსი იმისა, რომ ჩვენ ოდესმე მივახლოვდეთ, არის აბსოლუტურად არარეალისტური და ეს არ უნდა გვეწყინოს. მარტივი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ყველაზე კარგი უნივერსიტეტი აღმოსავლეთ ევროპაში და ეს არის ჩარლზის უნივერსიტეტი პრაღაში, რომელიც სხვადასხვა ტრადიციის მიხედვით უბრალოდ შევადაროთ მე-14 საუკუნეშია დაარსებული, ამ რეიტინგში არის დაახლოებით მე-300 ადგილს. ანუ განსხვავება ცენტრსა და შედარებით პერიფერიის შორის უზარმაზარია, ხო? და ეს უნდა ჩვენ ვიცოდეთ, ანუ ჩვენ რო ვართ როგორც საუკეთესო უნივერსიტეტი 656 ადგილზე, ეს არ არის ცხადია ბრწყინვალე შედეგი, მაგრამ ის არ არის ისეთი ცუდი შედეგი, როგორიც შეიძლებოდა, ასე ვთქვათ, გვეფიქრა, ხო? მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ მაგალითად ჩვენი 656 ადგილი 20 ნიშნულით უსწრებს წინ სომხეთის საუკეთესო უნივერსიტეტის მონაცემს და 40 ნიშნულით უსწრებს აზერბაიჯანის საუკეთესო ნიშნულის მონაცემს, ხო? ანუ ჩვენ უნდა დავისახოთ რეალისტური მიზნები და არ უნდა ჩავარდეთ არც ეიფორიაში ერთი მხრივ და არც დეპრესიაში მეორე მხრივ. არც ერთისთვის საფუძველი არ გვაქვს. ანუ ზრდის ტემპს რო უყურებთ ამ თუ რეგიონულ კონტექსტში, ჩვენ რეგიონთან შედარებით, გასაგებია რომ ყველა სწრაფად იზრდებიან ბალტიისპირა ქვეყნები და რაც უფრო თითქმის პოლიტიკურ კომპასს იმეორებს, რაც უფრო დასავლურია, ასე ვთქვათ, ქვეყანა, იქ სამეცნიერო აუთპუტი, ეგრეთ წოდებული სამეცნიერო ქართულად როგორ ვეძახით, ნაწარმი უფრო მაღალი ტემპით იზრდება. ხო, ესე იგი არსებობს რაღაც სწორი პრინციპები, როგორთაც უნდა განვითარდეს უნივერსიტეტი, არსებობს რაღაც არასწორი თვითონ ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში. აი ეს მინდა რომ დაახასიათოთ ჩვენ როგორც ერთ-ერთი მაღალი ზრდის, საშუალოდ მაღალი ზრდის ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სამეცნიერო ნაშრომები არ არის წელიწადში და 800-დან 1000-მდეა დაახლოებით და სიტყვაზე დანია, რომელიც ჩვენ ხელა 20,000 აღწევს წელიწადში, აქამდე ბევრი გვიკლია, მაგრამ განვითარების ტემპი და განვითარების მიმართულება
განმარტება შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორია. რა განსაზღვრავს ამ სისწორეს? რამდენიმე ფაქტორია. პირველ რიგში ის რაღაცა რეფორმები, რომლებიც გატარდა ამ 10-15 წლის განმავლობაში, დავასახელებდი ხო კორუფციის აღმოფხვრა ძალიან მარტივია. რამაც შესაძლებელი გახადა დაბრუნება საუკეთესო კადრებისა უნივერსიტეტში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე შეერთება სასწავლო და კვლევითი დაწესებულებების. მოგეხსენებათ, რომ საბჭოთა ტრადიცია იყო, რომ კვლევა და სწავლება იყო გაყოფილი და საუკეთესო მეცნიერი სტუდენტად არ შედიოდა და საუკეთესო პროფესორს შეიძლება არ ქონოდა არანაირი კავშირი კვლევასთან. ილია უნი რო ასე ვთქვათ რებრენდინგს გადიოდა საუბარი სწორედ ამით დაიწყო, რომ კვლევის კომპონენტი შევართოთ სწავლებას. და ეს მოხდა და შეიძლება ვთქვათ, რომ ყველა შემთხვევაში იდეალურად არ იმუშავა, მაგრამ იყო შემთხვევები, როცა ამან იმუშავა ძალიან კარგად, ხო? და ჩვენი მაგალითად ყველაზე მძლავრი მიღწევები ფიზიკის, მათემატიკის, ბიოლოგიის, ეკოლოგიის სფეროებში არის სწორედ შედეგი აი ამ კვლევითი და სასწავლო პროცესების გაერთიანებისა, ხო? ეს იყო მეორე და ცხადია ის, რომ მიზანი გვაქვს, ჩვენ ასეთ დასახული მიზანი გქონდა, რომ ჩვენ უნდა გავმხდარიყავით კარგი კვლევითი დაწესებულება, ხო? და 2013 წლიდან მოყოლებული ჩვენ პირველად მოვხვდით ამ რეიტინგში და 712 ადგილას აღმოჩნდით. დღევანდლამდე, ანუ 4 წლის განმავლობაში ჩვენ 56 ნიშნულით გავაუმჯობესეთ ჩვენი პოზიცია, რაც ისევ ვიმეორებ, არ არის ბრწყინვალე შედეგი, მაგრამ არ არის ნამდვილად არ არის ცუდი შედეგი. სადა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც, მე მინდა რომ ამას დავაკვირდეთ, იმიტომ რომ მე მახსოვს ერთხელ ალბათ პირველ კურსზე ვიყავ ერთი დიდი გერმანელი პოეტის სიტყვები რო წავიკითხე, რიუკერტის სიტყვებია, რომელიც ამთავრებს ფროიდი ერთ თავის მთავარ ნაშრომს და ის ამბობს ეგეთ რაღაცას, რომ რასთანაც ჩვენ ვერ მივფრინდებით, იმასთან შეიძლება მივიდეთ კოჭლობით. და რაღაცა ის საქართველოში განსაკუთრებით, რომელიც ცოტა არ იყო, ცოტა ტარასკონს გავს, ხო, ალფონსოდესამ ცნობილი წიგნიდან, ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები, რომ მივხვდი, რომ უმნიშვნელოვანესია დავისახოთ რეალისტური მიზნები და რაც ნაკლები ვიტრაბახოთ და მეტი გავაკეთოთ, ხო? ეს ხო. არის თუ ძალიან სწორად არის თუ ამ რეალისტურ მიზნებში და ამ გზებში მათ შორის ისეთი კვირაულები, როგორც ეხლა არის დაგეგმილი 300 კვირაულს ვუხდით, ზოგადად ასეთი აქტივობები ერთი შეხედვით სკეპტიკოსებს უფრო უჩენს, რომ ეს არის უბრალოდ აქტიურობა და აქტივობა სტუდენტებისათვის, რომლებიც უნდა დაკავდნენ რაღაცა მიმართულებით. ანუ რას ნიშნავს ეს კვირაული, მოკლედ რო გითხრათ და ესეთი აქტივობები რამდენად იძლევა რეალურ შედეგს და ასეთი მაღალი დონის, ვთქვათ, ეტაპებისათვის რაიმე ნაყოფს. ესე იგი, მე ჩვენ მეორე წელია ვაკეთებ სამეცნიერო ანგარის წლის ბოლოს, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ჩვენი კვლევითი ინსტიტუტი, რომელსაც აქვს დაფინანსება ან სახელმწიფოსგან, ან თავად უნივერსიტეტისგან, ვალდებულია, რომ წლის ბოლოს თავისი ანგარიში წარმოადგენს. ლაპარაკი ის ინსტიტუტებზე, როგორც არის ზოოლოგიის, ასტროფიზიკის, ფსიქოლოგიის, ფილოსოფიის, სოციალურ და კულტურულ მეცნიერებათა დედამიწის შემსწავლელი და მოკლედ ძალიან ბევრია, რომელსაც ახლა ვერ ჩამოთვლი დრო გამოილევა, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი ის რატომაც არის ეს კვირეულის სამეცნიერო ანგარიშების არის ის, რომ კოლეგები იგებენ თავიანთ, ასე ვთქვათ, მეზობელ სფეროებში რა ხდება და სტუდენტები იგებენ რამდენად მრავალფეროვანია ეს კვლევითი პროცესი, რომელიც მიმდინარეობს უნივერსიტეტში. ცხადია, ჩვენ ვეპატიჟებით ნებისმიერ დაინტერესებულ დამცდელს გარედანაც, სახელმწიფო უნივერსიტეტის გარედანაც და ეს სერიოზულ იძლევა ხოლმე, მუხტს იძლევა ხოლმე მომავალი თანამშრომლობისთვის და მომავალი განვითარებისთვის. შარშანაც ასე იყო, დარწმუნებულია წელს ასე იქნება. წარმატებები ილია უნის გიგაზედანია, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, მადლობა მას მოგზაურობისთვის, წარმატებები გიორგი ქადაგიძეს, წარმატებები ნინო პატარაიას, რომელიც ილიას უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის სწორედ კვლევითი ინსტიტუტის ხელმძღვანელი გახდა და მადლობა მას მთელი ამ წლებისთვის, რაც და პერიოდისთვის, რაც გაატარა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლაში. მოკლე რეკლამის შემდეგ ვიბრუნდებით მაია სიდამონიძესთან ერთად და იცით ძალიან საინტერესო რუბრიკა ანალიტიკით და სტუმრებით. მაია სიდამონიძე სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ჩვენი
თბილისის საერთაშორისო აეროპორტი მომავალ კვირაში მე-3 მილიონი მგზავრს მიიღებს. იანვარ-ნოემბრის მონაცემებით კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა ჯამში 2.953.417 მგზავრს უმასპინძლა. მე-3 მილიონი მგზავრს უკვე დეკემბრის მეორე კვირაში ელოდებიან. საერთო ჯამში მოგზაურობის რაოდენობას რაც შეეხება 2017 წლის იანვარ-ნოემბრის თვეების მონაცემებით საქართველოს უკვე სტუმრობდა 6.954.922 საერთაშორისო მოგზაური, რაც სხვათა შორის თითქმის მილიონზე კიდევ ცოტა მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ტურიზმი აქტიურად მზარდი და საინტერესო სფეროა, სწორედ ამ მიმართულებებზე ველით ახლა თამარ ზამთარეთის ანალიტიკას ბიას მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობის თამარ. დილა მშვიდობისთან. დიახ, დღეს ვისაუბრებ ბოლო წლებში ტურიზმის როლზე საქართველოში და ასევე ამ მიმართულებით. ბოლო წლებში ტურიზმი საქართველოში ჩამოყალიბდა როგორც ინფრასტრუქტურის განვითარების, სამუშაო ადგილების შექმნისა და ექსპორტიდან შემოსავლების ზრდის მნიშვნელოვან წყაროდ. ბიას მონაცემთა ბაზის მიხედვით 2012 წლიდან 2017 წლამდე ტურიზმის სექტორში ოპერირებადი კომპანიების რაოდენობა 100%-ით გაიზარდა. ტურიზმის მსოფლიოს ორგანიზაციის მონაცემების მიხედვით, ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოს მთელს ევროპაში ხასიათდება საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ზრდის ტემპით. 2011-2017 წლებში ვიზიტორების წლიური ზრდის საშუალო ტემპი შეადგენდა 28%-ს. 2017 წლის 11 თვის მონაცემებით საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობამ საქართველოში პიკს მიაღწია და შეადგინა 6.954.922. ტურისტების რაოდენობამ 3.253.963. ტურისტული ვიზიტების წილმა აქედან გამომდინარე 45% შეადგინა, მაშინ როცა შარშან ეს მაჩვენებელი 39% იყო. გრაფიკა, რომელიც ახლა ეკრანზე აჩვენებს, რომ ბოლო წლებში ტურიზმის სფეროს ზრდა დაფიქსირდა წინა წლებთან შედარებით უფრო ნაკლები, ვთქვათ, მაჩვენებლით. ეს ფაქტი რით არის ამარ განპირობებული? ეს ნორმალურია, რადგან რაც უფრო ვითარდება და იზრდება ტურიზმის სფერო, მით უფრო მცირდება ზრდის ტემპი. ქვეყნებში, სადაც განვითარებულია ტურიზმი, ზრდის ტემპი გაცილებით ნაკლებია, ვიდრე განვითარებად ქვეყნებში. შესაბამისად, საქართველოში ვიზიტორთა რაოდენობა შეუფერხებლად იზრდება და მასზე არავითარ გავლენას არ ახდენს ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური კრიზისები და უარყოფითი საგარეო შოკები. საქართველოს აქვს იმის პოტენციალი, რომ ტურიზმი ყოველწლიურად საშუალოდ 6-8%-ით გაიზარდოს. თუმცა ამისათვის ინფრასტრუქტურის მეტად განვითარებაც არის საჭირო. ბოლო 5-6 წლის განმავლობაში ტურისტული ნაკადის ზრდამ საგრძნობლად გაუსწრო ინფრასტრუქტურულ განვითარებას ამ სფეროში. ტურისტების 70-80% საშუალო დონის მომხმარებელზე მოდის. თუმცა სამშუალო კლასის სასტუმროს არარსებობა ტურისტ იძულებულს ხდის, რომ ისარგებლოს დაბალი კლასის სასტუმროებით ან პირიქით მაღალი კლასის სასტუმროებზე შეაჩეროს არჩევანი და იმაზე მეტი გადაიხადოს, ვიდრე სურს. საშუალო შეძლების მქონე მოგზაურს თბილისში ერთი დღის გატარება $67 უჯდება. უფრო მაღალი კლასის მოგზაურს $178. ამ ჩაატარა კვლევა და გამოიკითხა ტურიზმის დარგის წარმომადგენელი 500 კომპანია. მოცემულ გრაფიკზე წარმოდგენილია სტატისტიკა, რომელიც ასახავს ტურიზმისთვის ყველაზე კარგად განვითარებულ ინფრასტრუქტურებს ადგილების მიხედვით. მთლიანობაში 2017 წელს საქართველოს მასშტაბით გაიხსნა 53 ახალი სასტუმრო, რაც 2016 წლის მაჩვენებელს 9 ერთეულით აღემატება. მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე განვითარებული ინფრასტრუქტურა თბილისსა და ბათუმშია, 2017 წელს ყველაზე მეტი სასტუმრო გურიაში გაიხსნა, სადაც მოცემული მაჩვენებელი წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 88%-ით არის გაზრდილი. ამის გათვალისწინებით სასტუმროების მშენებლობის კუთხით ყველაზე ცხელ რეგიონად შეგვიძლია გურია მივიჩნიოთ. გადავიდეთ უშუალოდ ტურისტებზე. 2017 წელს ყველაზე მეტი ვიზიტორი აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, თურქეთიდან, რუსეთიდან და უკრაინიდან შემოვიდა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ეკონომიკის ქვეყნების მიმართულებიდან. ევროკავშირის, საიდანაც საქართველოში ჩამოსულების რაოდენობის ზრდის კუთხით 2016 წელს გამოირჩეოდნენ ლატვია, ლიტვა, ჩეხეთი, ბულგარეთი, გერმანია. საშუალოდ საქართველოში სასტუმროების 60% უცხოელ ვიზიტორებს აქვს დაკავებული. გარდა ამისა, ბიას მონაცემებზე დაყრდნობით ტურიზმის სექტორში მოღვაწე კომპანიებიდან 16% სწორედ ტურისტულ სააგენტოებს უჭირავთ. ისინი ძირითადად უცხოელების ჩამოყვანით არიან დაკავებულნი და სთავაზობენ ტრანსპორტირებას, ექსკურსიებს, ტურებს, გიდისა და დაბინავების მომსახურებებს. ბიას მიერ ჩატარებული კვლევების მიხედვით, წლის განმავლობაში ერთი ტურისტული კომპანია საშუალოდ ემსახურებოდა 1000
220 ადამიანს. კვლევაში ნაჩვენებია თუ რა იზიდავს რეალურად საქართველოში უცხოელ ვიზიტორებს. როგორც ხედავთ, მათთვის ყველაზე მიმზიდველი ტურისტული ტური, კულტურული ტური და ღვინის ტურებია. ნამდვილად საინტერესო ამბავია. მადლობა თამარ ზამთარაძეს, ბიას მარკეტინგის ხელმძღვანელი გვერდობა და ანალიტიკით. ისევ ტურიზმის თემაზე უნდა გავაგრძელოთ, სხვათა შორის საქმიანი დილის ეთერი და რა თქმა უნდა, სამშაბათს მაია სიდამონიძის გარშე ის ვერ ჩაევლის. დღეს მაია სიდამონიძე Welcome to Georgia's ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების თანადამფუძნებელს მასპინძლობს. მაიკო დილა მშვიდობის, მიესალმები შენ სტუმარსაც, რას უკავშირდება დღევანდელი შენი რუბრიკა? დილა მშვიდობის ანა, ტურისტულ ციფრებთან ერთად ვითარდება და იზრდება ტურისტული ბიზნესიც, სწორედ მათი ახალისებისთვის უკვე მესამე წელი არის ჩატარდება Welcome to Georgia's დაჯილდოება ტურიზმის სფეროში და რა თქმა უნდა ეს იქნება ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით. დღევანდელი ჩვენი სტუმარი იქნება Welcome to Georgia's წარმომადგენელი ქალბატონი მარინა ჩაიკა და ისაუბრებს უფრო მეტ დეტალზე თუ წელს რა სიახლეებით წარსდგება ეს დაჯილდოება მაყურებლის წინაშე. Thanks for being here and thanks for your time. First of all, my first question would be პირველი შეკითხვა how did it all start? დაკავშირებულია იმასთან, როგორ დაიწყო ყველაფერი 3 წლის წინ. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მომიწვია დღეს გადაცემაში ძალიან სასიამოვნო თქვენი ნახვა. როდესაც ამ ქვეყანაში ჩამოვედი, შენ იყავი ერთ-ერთი ყველაზე პირველი ადამიანი, რომელსაც შევხვდი საქართველოში, შესაბამისად. ჩემთვის ორმაგად უფრო სასიამოვნოა დღეს აქ ყოფნა. Georgia, as you know better than me, that Georgia has huge potential. ჩემზე უკეთ იცი, რომ საქართველოს ტურიზმის სექტორში აქვს უზარმაზარი პოტენციალი, ეს არის სტუმართმოყვარე ქვეყანა, ინდუსტრია ვითარდება ყოველწლიურად და ტრადიცია მდგომარეობს იმაში, რომ ყველა ქვეყანა, რომელიც ტურისტულად განვითარებულია, ამგვარ პროექტს შეიმუშავებს. და როდესაც მე სწორედ ამ პრინციპით განახორციელა ეს პროექტი უკრაინაში, რუსეთში და საქართველოში 2011 წელს ჩამოვედი როგორც ტურისტი, მაშინვე შემიყვარდა ეს ქვეყანა და გამიჩნდა იდეა, რომ ჩამოსულიყავი საქართველოში და მეცადა ამ პროექტის განხორციელება ამ ქვეყანაშიც. იყო თუ არა სამთავრობო მხარდაჭერის მოპოვება რთული და სტრუქტურის განვითარება, ერთგვარი სტრუქტურის განვითარება პროექტისათვის. დიახ, ეს საკმაოდ რთული პროცესი იყო, დაახლოებით 6 თვე დაგჭირდა იმისათვის, რომ მთავრობასთან მემორანდუმი გაგვეფორმებინა და დღეს უკვე გვაქვს ეს მხარდაჭერა, ეს პროცესი ნამდვილად არ იყო მარტივი, ძალიან ძიმედ მუშაობდით ამ ყველაფერზე, მე თითქმის არ მეძინა იმ პერიოდში და მხოლოდ 7 თვე გქონდა იმისთვის, რათა დაგვეწყო პროექტი და ვქცეულიყავით კონკურენტუნარიანად. თქვენ ასევე ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეთ, რადგან ამ წელს უამრავი მონაწილე ყავდათ. რა გეგმები გაქვთ ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით, ხვალინდელ ცერემონიასთან დაკავშირებით? პირველ რიგში ეს ყველაფერი ტარდება რუსთაველის თეატრში და ჩვენ ძალიან დიდ ხანს ვგეგმავდით ამ ყველაფერს და სწორედ ამიტომ ძალიან ჩართული ვარ ამ პროცესში. თუ კი შევადარებთ პირველ წელს ამ ყველაფერს, პირველ წელს დაახლოებით 300-ზე მეტი ადამიანი ყავდა სტუმრად, წელს გაორმაგებულია ეს რიცხვი, 7 უფრო მეტია ვიდრე ორმაგი ამ რიცხვისა, 7-ზე მეტი სტუმარი გვეწევა და ჩვენ შევაფასებთ, როგორ იზრდება საბაზრო სისტემა, სად არსებობს ყველაზე მაღალი კონკურენცია და რომელი სტრუქტურა, რომელი ინფრასტრუქტურა არის განსავითარებელი. რა სპეციფიკური ნომინაციები გაქვთ წლევანდელ ცერემონიაში გათვალისწინებული? ჩვენ გვაქვს ყოველი ნომინაციები დაწესებული როგორც ჩვენი ოფიციალური პარტნიორებისთვის, რომელიც არის საქართველოს ბანკი, უკვე მეორე წელია და ასევე გვაქვს ერთგვარი ნომინაციები სამთავრობო სექტორის წარმომადგენლებისათვის და წელს ძალიან საინტერესო ცერემონია გველის წინ. ყველაზე მნიშვნელოვანი ნომინაცია კი დაკავშირებულია საუკეთესო ქალბატონ თანამშრომელის პრემიასთან ტურიზმის სფეროში. რა კრიტერიუმები არის დაწესებული იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი ნომინაცია უნდა გადაეცეს ამა თუ იმ მონაწილეს? ჩვენ გვაქვს განსხვავებული კრიტერიუმები, ჩვენ ასევე გავაუმჯობესებთ სრულყავით ერთგვარი
ერთგვარად შეფასების პროცესი და ორი ნაწილისგან შედგებოდა ეს პროცესი. პირველი პროფესიონალების ჟიური აფასებს ამ ყველაფერს და მეორე ონლაინ ხმის მიცემის პროცესი და სწორედ ამ ორი ნაწილის შეჯამებით ვიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას. და რა თქმა უნდა, ჟიური შედგება ინდუსტრიის პროფესიონალებისაგან და ადგილობრივ პროფესიონალებს შეიცავს წელს ეს შემფასებელთა დაჯგუფება. როგორ გიჭერთ ხარს საქართველოს ეროვნული ტურიზმის ადმინისტრაცია? პირველ რიგში ჩვენ ხარს გვიჭერს საქართველოს ეკონომიკის მინისტრი და ტურიზმის დეპარტამენტიც სწორედ ამ სექტორის ნაწილია. შესაბამისად, ჩვენ ერთგვარი სტატუსიც კი მივანიჭეთ მათ, ორგანიზატორის სტატუსი და გადავწყვიტეთ შეგვემუშავებინა განსხვავებული სამუშაო პროექტები წლის დასაწყისში თუ რა უნდა გაუმჯობესდეს. პირველ რიგში ვაკეთებთ ერთგვარ ანალიზს და განვიხილავთ ძალიან ბევრ საკითხს. როგორც ვიცი, ერთ-ერთი ნომინაცია დაწესებულია ეკონომიკის მინისტრისათვის თავად. ეს იქნება საკმაოდ სპეციფიკური ნომინაცია, რომელსაც თავად მინისტრი გადასცემს მონაწილეებს და რომელიმე კომპანიის წარმომადგენელს სავარაუდოდ ზუსტად არ ვიცით. და ჩვენც კომპანიის დამფუძნებლებმაც კი ჯერჯერობით არ ვიცით თუ ვინ გაიმარჯვებს ამ ნომინაციებში. ეს ერთგვარად გავს ოსკარის ცერემონია, სადაც ყველაფერი არაფერია წინასწარ განსაზღვრული და ყველაფერი არის იმპროვიზაციული ემოციებით, რომლებიც გამარჯვებულებს ექნებათ, არის აბსოლუტურად ბუნებრივი, იქნება აბსოლუტურად ბუნებრივი. ეს იყო პირველ წელსაც სწორედ ასე ჩატარდა და ბევრმა ადამიანმა ვერ დაიჯერა, რომ ეს იყო გამჭვირვალე და არა წინასწარ განსაზღვრული პროცესი. მაგრამ სასწორზე ჩვენი იმიჯი და ჩვენი გამოცდილებადებს, ამიტომ ყველაფერს გავაკეთებთ საუკეთესოდ. გისურვებთ დიდ წარმატებას შემდეგი წლისთვის. მარინას და ძალიან დიდი სიახლეები გველის უკვე ხვალინდელ დაჯილდოების ცერემონიაზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ წამყვანი კომპანიები დარჩებიან კმაყოფილების საქართველოში და საქართველოში ეს ბიზნესი კიდევ უფრო მეტად განვითარდება და წახალისდება. მე გემშვიდობებით უკვე შემდეგ სამშაბათამდე. მადლობა მაიას და მადლობა მარინ ჩაიკას ასეთ საინტერესო ამბებისთვის. ხვალიდან მithumetes კიდევ უფრო საინტერესო ამბებს ველოდები. წარმატებას უსურვებ ყველა იმ კომპანიას, რომელიც ამ დაჯილდოებაში ამ ცერემონიალში მიიღებს მონაწილეობას. წარმატებები ჩვენ სტუმრებს და წარმატებები რა თქმა უნდა მაყურებელს, რომელიც დილის 8 საათიდან ტელეპიროლის მაყურებელია და დილას იწყებს საქმიან. წინკი ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემების თვალყურის მადევერებს გელოდებათ. ქალების ნარატივი გვანცალაყიძესთან და ზუსტად 3-ზე ბეკა ბაციკაძე ჩავაყენებთ საქმის კურსში ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი სიახლეებისა და რა თქმა უნდა საღამოს 22 საათსა და 45 წუთზე შევაჯამებთ დღეს. ხვალამდე ბედნიერ დღეს გისურვებთ.